დილამშვიდობისა ზვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს 14 ივლისია, დილის გადაცემა განთია და იწყებს თქვენთვის მაუწყებლობას იმისთვის, რომ ბევრი რამ საჭირო, საინტერესო მოისმინოთ და ნახოთ. ვიდრე წარმოგიდგენთ დღევანდელი გადაცემის ანონს, შევიტყოთ, ნახოთ, მოისმინოთ საეკლესიო კალენდარი და გავიგოთ, თუ ვის იხსენიებს და ადიდებს დღეს საქართველოს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია. ივლისს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა სასწაულთმოქმედ უბერცხლო მკურნალებს კოზმასა და დამიანეს, წმინდა მოწამე პოტიტეს, წმინდა ნერსე მთავარეპისკოპოსს, ღირს პეტრე პატრიკიოსს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ. ყველას გელოცავთ დღევანდელი წმინდანების ხსენებას, რაც შეეხება თემებს, სტუმრებს, თუ ვის ხელავდა რას მოისმენთ. რამდენიმე წუთში ტრადიციულად პირველ ბლოკში მოძღვარი შემოგვიერთება. დღეს სტუმრად მოგზანდება სოფელ დიდჩაილურში მდებარე ღვთისმშობლის სახელობის ტაძრის წინამძღვარი მღვდელი თეიმურა სკორიძე. ჩვენ ვისაუბრებთ სიყვარულსა და ქრისტეს ცნებების შესახებ. რაც შეეხება შემდგომ სტუმრებს, ჩვენ ჩაგვერთვება, ასე იგი ონლაინ საშუალებით, იაშვილის სახელობის ბავშვთა ცენტრალური საავადმყოფოს დირექტორი ბატონი ივანე ჩხაიძე და ჩვენ ვისაუბრებთ, როგორ მიმდინარეობს ინფექციური დელტა შტამი ბავშვებში. ასევე გვეყოლება შემდეგი სტუმარი, ჩვენი ჟურნალისტი, ჩვენი სტუმარი იქნება საჯარო მართველობის დოქტორი, იურისტი თამთა მეგრელიშვილი, რომელიც ქვეყანაში მიმდინარე ბოლო მოვლენებთან დაკავშირებით ისაუბრებს და გადაცემის ბოლო სტუმარი იქნება ესპანეთში მცხოვრები ახალგაზრდა მოკრივე დავით ჩუბიტიძე, რომელიც ჩემპიონი გახდა, მას ძალიან ბევრი და საინტერესო მიღწევები აქვს კარიერაში და სწორედ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ მის საქმიანობაზე, მის სამომავლო გეგმებზე. რაც შეეხება დღევანდელ გადაცემას, ესეთი იქნება და იმედია ჩვენთან ერთად გაატარებთ დილის 10 საათამდე, უახლოეს 10:30-ს და აქვე მადლობას მოგახსენებთ, რომ გვითხოვთ ყურადღებას. ახლა ამინდის პროგნოზი შევიწყოთ, რას გვპირდებიან სინოპტიკოსები თბილისსა და მთელ საქართველოში და რამდენიმე წუთში უკვე მოძღვართან ერთად დაგვიბრუნდებით, ასე რომ დაგველოდოთ და დაიწყებ დილა ჩვენთან ერთად.
დილამშვიდობისა აგრძელდება ჩვენი გადაცემა, ვიდრე წარმოგვიდგენდეთ სტუმარს დღეს გამორჩეული დღეა, შეიძლება ითქვას, ჩვენი ქვეყნის ისტორიის და კულტურისთვის სამი დიდი პიროვნების დაბადების დღე, ღია 14 ივლისს დაიბადნენ ვაჟა ფშაველა, კაკუცა ჩოლოყაშვილი, ნოდარ დუმბაძე და მე ყველას გილოცავთ ამ დღეს ამდენ ამ ადამიანების მოვლენება ყველასთვის მისალოცია. წარმოგიდგენთ დღევანდელი გადაცემის პირველ სტუმარს, სოფელ დიჩაილურში მდებარე ყოველწმინდა ღვთისმშობლის შობის სახელობის ტაძრის წინამძღვარი ფრთერი ფრთელი თემროს კორიძე. დილამშვიდობისა მამათემროს დაგულოცეთ მადლობა მოგზაურობისათვის. დაგულოცეთ ღმერთმა, ღმერთმა მშვიდობობა სრულიად საქართველოს. ამინ. თუ რამე არის საჭირო მშვიდობისთვის, ეს არის სიყვარული და ნამდვილი მშვიდობა ქრისტესთან ერთობის გარეშე არ ხდება. იმიტომ რომ ქრისტე მშვიდობის წყარო, სიყვარულის წყარო და შესაბამისად ჩვენ რო ვიყოთ ქრისტესთან, უნდა ვიცადოთ მის ცნებებს. თუ ჩვენ ქვია ქრისტიანები, მხოლოდ მაშინ შეიძლება უწოდოთ ჩვენ თავს ქრისტიანი და მაშინ შეიძლება მოვიაზრებოდეთ ქრისტესთან, თუ ჩვენ მის ცნებებს, მის სწავლებას გავიზიარებთ. ალბათ არ არსებობდა დრო კაცობრიობის ისტორიაში და მათ შორის რაც მოხდა განკაცება მოცხოვრისა, როცა ყოფილიყო დალხენილი და არ ყოფილიყო შფოთი, მაგრამ ჩვენ პერიოდს თუ გადავხედავთ ბოლო პერიოდში, ალბათ როგორც არავდოს გჭირდება ახლა ჩვენ მშვიდობა, სიყვარული და კიდე ერთხელ ხალხს გავოსმებთ, რომ ეს ყველაფერი ქრისტეს ცნებების ახსრულების გარეშე არ ხდება. აი სწორედ ჩვენ დღევანდელი საუბრის თემა არის სიყვარული და ქრისტეს ცნებები. დავიწყოთ ამაზე საუბარი და პერიოდულად კითხვებსაც დაგისვამთ. ძალიან მაღლა ალბათ ტემპერატურა აწეული, რასაც შფოთვა ქვია, რასაც ქაოსი ქვია ჩვენს ქვეყანაში, რაც ძალიან სამწუხაროა. უპირველეს ყოვლისა მინდა სამძიმრით დავიწყო ჩემი საუბარი, ლექსოს გარდაცვალების გამო ღმერთმა სავანისა მართალთასა დააწესოს მისი სული, ღმერთმა ანუგეშოს გააძლიეროს მისი ოჯახის წევრები, ასევე ჯანმრთელობას უსურვებ თითოეულ ჟურნალისტს, ვინც იმ დღეს დაზარალდა და უსურვებ, რომ ძალიან მალე დაბრუნებოდნენ ისინი თავიანთ პროფესიულ საქმიანობას. მე ვუერთები კიდევ ერთხელ ჩვენი ტელევიზიის სახელით პირველ რიგში სამძიმარს უცხადებთ ლექსოს ოჯახის კოლეგებს და რა თქმა უნდა ჩვენს კოლეგებსაც უსურვებ მშვიდობას და მშვიდობიან გარემოში მუშაობას. სიყვარული ეს არის ყველაზე მთავარი ცნება, რასაც ჩვენ ქრისტე გვეუბნება. ეს არის ცენტრი, ეს არის ღერძი, რომლის გარშემოც მთლიანად მთელი ქრისტიანობა არის აწყობილი, რომლის გარშემოც მთლიანად მთელი ქრისტიანობა ტრიალებს და თუ ადამიანს აი ამის განცდა არა აქვს, მაშინ როგორც პავლე მოციქული ამბობს, არაფერია მისი ფასი, მისი ადამიანობის ფასიც კი არაფერია, რაც არ უნდა სათნოება, რაც არ უნდა დიდი ღვაწლი, დიდი საქმეების წინაშე იდგეს ადამიანი და ამ საქმეებს აკეთებდეს, თუ ადამიანს სიყვარული არა აქვს, მაშინ ის ვერ დაუახლოვდება თავად ამ სიყვარულის უპირველეს წყაროს, საიდანაც მომდინარეობს ეს თავად უფალი ესო ქრისტეს. და როდესაც უფალთან მიდიან, უფალს ეკითხებიან მრავალი მცნების შესახებ, მაშინ უფალი მხოლოდ ერთზე ამახვილებს ყურადღებას და ამას შემდგომში პავლე მოციქული ძალიან კარგად ხსნის, რომ უფალი ეუბნება, რომ ერთადერთია ის, რამაც შეიძლება ადამიანს მოქცეს შინაგანი ძალა იმისა, რომ ყველა სხვა მცნება შეასრულო. მაგალითად, ადამიანი რომ არ მოკლა, რომ არ იმრუშო, რომ პატივისცე შენ მშობლებს და ასე შემდეგ, ხო, ამის აღსრულების გზა არის ერთადერთი სიყვარული. სიყვარული ღვთისა და სიყვარული ადამიანისა. და პავლე მოციქული სწორედ ამას ამბობს, რომ სიყვარულით აღესრულება სჯული, იმიტომ რომ როდესაც გიყვარს, არაძლევს შენ თავს უფლებას, რომ განიკითხო, ან ცუდი თქვა მასზე, ან ცუდად მოეპყრა მას. როდესაც გიყვარს, არც ამპარტავნების უფლებას აძლევს შენ თავს, იმიტომ რომ ღმერთი გახსოვს ასევე, რომელიც ძალიან გიყვარს და ასე შემდეგ. ჩვენ შეგვიძლია ყველა ცოდვა სათითაოდ, ყველა ესე ვთქვათ ეკლესიური წესისგან განდგომა სათითაოდ ჩამოვთვალოთ და ნახავთ, რომ ყველაფრის მიზეზი არის უსიყვარულობა. აბსოლუტურად ყველაფრის მიზეზი უსიყვარულობაა და ამიტომ ამბობს უფალი, რომ ყველაზე დიდი მცნება ეს არის სიყვარული. სიყვარული ღვთის და სიყვარული ადამიანის. ხშირად ვამბობ ხოლმე, რომ სამი მთავარი რამ გითხრა უფალმა და ყველას უკვირს, რომელია ეს სამი მთავარი. და პირველი ეს არის: გიყვარდეს ღმერთი სულით, გულით, გონებით, ძალით, ნებით, მთელი შენი არსებით გიყვარდეს ღმერთი და გიყვარდეს ადამიანი როგორც საკუთარი თავი. და მეორე ეს არის, რომ არასდროს არ დაივიწყო ეს პირველი. და მესამე ის არის, რომ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს პირველი და მეორე. და ამიტომ ყველაფერი ამის გარშემო ტრიალებს. თუ ადამიანი დაივიწყებს იმ პირველს, რომელსაც სიყვარული ჰქვია, მაშინ ის მთლიანად დაშორდება მის პირველ წყაროს, თავად უფალი ესო ქრისტეს. და ფიქრობ, რომ აი ამ დღევანდელ ვითარებაში, დღევანდელ აი ამ ქაოსში და შფოთში, რომელიც არის ალბათ ჩვენ ქვეყანაში შექმნილი სხვადასხვა მიზეზების გამო, ერთადერთი გამოსავალი ეს არის სიყვარული. უმიზეზო სიყვარული ერთმანეთისა და უმიზეზო სიყვარულით გამოხატული გრძნობა არის, გონია ერთადერთი საშუალება იმისა, რომ ეს ქაოსი და ეს რაღაცა ზოგადი შფოთი როგორღაც აღარ იყოს ამ ქვეყანაში და ყველამ ვიცხოვროთ მშვიდობიან
ქვეყანაში, სადაც ყველას ერთმანეთი ეყარება და ყველა ერთმანეთს გულში ჩაიკუტებს. დიახ, ნამდვილად ასეა, მამათემ როს, თუმცა აი ბოლო პერიოდში შევხედავთ, რაღაც ესე რო ავიღოთ პერიოდი და რაღაც ორ მხარეთ გაიყო, ხო? საზოგადოება და ორივე მხარე თითქოს ასე თქვი ტრაფარეტულად ლეიტმოტივად ამბობს, რომ მე მიყვარს ეკლესია, მე მიყვარს ორივე რაღაცა ქრისტის სახელით აკეთებს ამას. მაგრამ მე ბოლო პერიოდში ეს მგონია ჩემი თავით დაწყებული პირველ რიგში, რა თქმა უნდა, რომ ჩვენ გამოვიგონეთ ჩვენ ქრისტიანობა ისეთი როგორიც ჩვენ გვინდა. ისეთი კი არა, რაც ქრისტემ გვასწავლა. ის კი არა, რაც ქრისტემ გვითხრა, რომ აი ეს საიცავე თუ გინდათ ქრისტიანები გეწოდოთ. ანუ ჩვენ როგორც გვინდა. ხანდახან მიგონებს უკვე 21 საუკუნეა და ესე რო ითქვა, ესე აღარ არის. მე კი ვარ ქრისტიანი, მაგრამ ნუ ნაწილი ძახის ხო, მე ქრისტიანი ვარ, ის არა გვი, ოღონდ ეკლესია არ მინდა. მე ქრისტიანი ვარ, მაგრამ მღვდელი არ მინდა. მეორე ნაწილი ძახის, მე ქრისტიანი ვარ და ქრისტიანობის გამო წავალი ხარ და ვიღაცას ვცემ. ანუ გამოვიგონეთ ჩვენ რაღაც ჩვენი მცნებები, როგორი ჩვენ გვაწყობს და არა ის, რაც ქრისტე მოგვიწოდა. ადამიანში შინაგანად არის ხოლმე განცდა ხშირად იმისა, რომ მან გამოიგონოს ღმერთი. ღმერთი ისეთი, როგორიც მის სულიერ მდგომარეობას აწყობს, როგორადაც ის უფრო კომფორტულ მდგომარეობაში იქნება, ესე ვთქვათ. შეუძლებელია ადამიანმა საკუთარ თავს უწოდო ქრისტიანი და არიცხოვრო ქრისტეს მცნებებით. ამას თავად უფალი ამბობს, არა, როცა უფალს ეუბნებიან, რომ აი შენთან მოსულები არიან, შენი მეგობრები, შენი ბახლი, ის არის ჩემი მეგობარი, ის არის ჩემი ოჯახის წევრი, ვინც ჩემს მცნებებს აღასრულებს. და რა არის ეს უმთავრესი მცნება, როგორც თქვით, სიყვარული, მაგრამ ამ სიყვარულის გამოხატვა როგორ ხდება? ეს ხდება მის საიდუმლოებთან თანაზიარებაში. თუ ადამიანი, ყველა ადამიანი ვატარებ ცოდვას და მთელი ჩვენი ცხოვრება არის ჭიდილი აი ამ ცოდვასთან. სხვადასხვა გვარია რა ცოდვა, ყველა ადამიანი შეიძლება სხვადასხვა გვარი იყოს ეს ცოდვა, მაგრამ ყველა ვატარებ. და როცა ვამბობთ მე ვარ ქრისტიანი, ეს თავის თავში გულისხმობს სინანულს აი ამ ჩვენი ცოდვის გამო და აი ამ სინანულის ნაყოფი. ეს არის სწორედ ის შენდობა, ის მიტევება, რომელსაც ადამიანი დედა ეკლესიიდან იღებს. ამიტომ თუ ადამიანი არ ამბობს აღსარებას, თუ ადამიანს არ აქვს სინანული და თუ ადამიანი არ ეზიარება ქრისტეს სისხლს, მაშინ როგორ ღაა ის ქრისტიანი? დავსვათ ესეთი კითხვა. ესე პირობით ცნებათ ყველა ვიტყვით. ეხლა მეც ვიტყვი მაგალითად, რომ მე ექიმი ვარ, მაგრამ განა ეს იქნება სიმართლე? ეს ხომ იქნება ტყუილი? შეიძლება ერთხელ, ორჯერ რაღაცა ჩემ თავს რაღაცა წამლით ვუწამლე და გამოჯამრთელდი და კარგად ვიყავი, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე ვარ ექიმი. აი ზუსტად იგივეა, მე ვარ ქრისტიანი არ ნიშნავს იმას, რომ რაღაცა შენ მოგეწონა ქრისტეს მცნებებიდან, რაღაცა შენ იცავ ქრისტეს მცნებებიდან. მთავარია ის ძირეული, ის ყველაზე მთავარი, რომელსაც სინანული ქვია და რომელსაც ზიარება ქვია. ამის გარეშე ადამიანის ღმერთთან ურთიერთობა ვერ ხდება, მასთან კავშირის დამყარება ვერ ხდება. და თუ სინანული არ გაქვს, მაშინ როგორ გახარ ქრისტიანი? იმიტომ რომ ვერ ვიცხოვრეთ ვერცეთი ჩვენგანი, ხო? ეს ხო ჩვენ ვიცით, ჩვენ ყველა ვატარებთ რაღაც ცოდვას. მთელი ცხოვრების მანძილზე ვცდილობთ, რომ ამ ყოველივესგან გამთავისუფლდეთ და დიდი სიყვარულის თანაზიარი ვიყოთ, რომელიც ღმერთია. და ამის გვირგვინია სწორედ ზიარება, მის სისხლთან და ხორცთან ზიარება. და უფალი განა პირდაპირ არ გვეუბნება, ვინც იღებს შემ სისხლს და ხორცს, ის არის ჩემში და მე ვარ მასში. ესე იგი, ერთადერთი ურთიერთობა, რომლითაც გამოიხატება ის, რომ მე ვარ ქრისტიანი, ეს არის ზიარება. და თუ ადამიანი არ ეზიარება, თუ ადამიანი ამ საიდუმლოსთან ერთობაში არ არის, მაშინ როგორ გაშეიძლება თქვა, რომ ის არის ქრისტიანი? სახარებაში ერთ ადგილას ძალიან საშიშ სიტყვებს ამბობს მაცხოვრი, საშიშ გულისხმობ, როცა კითხულობ, არ შეიძლება რაღაც სიშიშ ზარიერ და გეცეს, ამბობს ესეთ რამეს, რომ მრავალი მოვა ჩემთან, მეტყვის, რომ აი ღმერთო, მე შენი სახელით ამას ვაკეთე, შენ მე ვიტყვი მას, არ გიცნობთ. რა თქმა უნდა, ღმერთი ყველას ცნობს, მაგრამ არ გიცნობთ. აი დღეს ისევ ამ კონტექსტში მინდა დავსვა კითხვა, ბევრი ამბობს, რომ ქრისტეს სახელი და ასე შემდეგ. ხოთა შორის სასწაულის ფრაზებიც მოვისმენე, ესეთ რაღაც არის. აი თქვენი ქრისტე ამასთან ამბობს, თქვენ რომელი თქვენი, ანუ თქვენი რას ნიშნავს? ქრისტე ვიღაცების არის და ვიღაცების არ არის? სხვადასხვა ქრისტე არსებობს საოცარ მდგომარეობაში. ზოგადად ჩვენს ერს ალბათ ყველაზე მთავარი პრობლემა, რაც სჭირს ჩემი აზრით, ეს არის გამუდმებული ნიშნის მოგებით საუბარი. და თვითონ ქრისტიანობასაც და ქრისტეს სწავლებასაც სწორედ ამ ნიშნის მოგებისთვის იყენებენ ხოლმე. ძალიან ხშირად ამაზე გული მწყდება, გული მტკივა, რომ ეს ყოველივე ხდება ჩვენს ქვეყანაში, რომ გამუდმებული ნიშნის მოგებით საუბრობთ ყველაფერზე. ნიშნის მოგებით ვიყენებთ ქრისტეს ცნებებსაც კი, რომ აი ერთმანეთს დაუმტკიცოთ, რომ აი ამას ამბობს და შენ რანაირი ხარ. მე აქეთ მეორე მხარეც აბსოლუტურად იგივე სტილობს და საბოლოო ჯამში რას ვიღებთ ამით? ამით ვიღებთ იმას, რაც მივიღეთ. ქაოსი, შფოთი, გამუდმებული ერთ წრეზე ტრიალე არ შეიძლება ქრისტიანმა ქრისტიანს ესაუბროს ნიშნის მოგებით. შენ თუ
მაგალითად ხვდები რომ ის ადამიანი ცოდვაშია, ის ადამიანი რაღაცას აშავებს, რაღაცა ცუდს აკეთებს, პირიქით, რადგან შენ ქრისტიანი ხარ, მას ხელი უნდა მოკიდო, შენს გვერდით დაიყინო და მთელი შენი ძალით, შინაგანი ძალით ეცადო, რომ ის ამ მდგომარეობიდან გამოიყვანო. ხო, როდესაც ხედავ, რომ ადამიანი ორმოში ვარდება, მას უნდა უთხრა, რომ გეტკინება აქ რო ჩავარდები, აქ ორმო არ შეიძლება, შენ რომ ნაბიჯი გადადგა, შენ აუცილებლად დაზიანდები ამ ყოველივეთი და გულში უნდა ჩაიხუტო, რომ იმ ორმოში ადამიანი არ ჩავარდეს. მაგრამ თუ ჩვენ დავიწყებთ ნიშნის მოგებით საუბარს, რომ აი ეს ორმო სწორედ თქვენ გათხარეთ აქ და ამ ადგილას და ამიტომ მე უნდა აქ მეტკინოს და ავდგები და ძალით ჩავარდები, მე იმ ორმოდან კიდე დავიწყებ რაღაცა სხვების დადანაშაულებას, ზემოდან ვიღაცა კიდე დაიწყებს ჩემს დადანაშაულებას, ამით რას მივიღებთ? მივიღებთ იმას, რომ დაზიანდება და დაზარალდება ყველა მხარე, ვინც იმ ორმოსთან იქნება შეკრებილი. და ასეა ქრისტიანობაც. არ შეიძლება, რომ ქრისტიანი საუბრობდეს ნიშნის მოგებით. და ჩვენი მთავარი პრობლემაც არის ეს, რომ ყოველთვის ყველაფერს ვიყენებთ სათავისოდ. შეიძლება ადამიანის ტრაგედიაც კი ადამიანმა გამოიყენოს სათავისოდ, შეიძლება ნებისმიერი მოვლენა ადამიანებმა გამოიყენონ სათავისოდ, იმიტომ რომ დაამტკიცონ თვითონ რა მართლები არიან. და თავად ქრისტეს სიტყვებიც კი ისე შეცვალონ, ისე გადააკეთონ, როგორც თვითონ აწყობთ, იმიტომ რომ დაამტკიცონ, აი მე ხომ გეუნებოდი და აი მე მართალი ვარ და შენზე მეტი ვარ. ძალიან საინტერესო ფაქტები ცხდება ბოლო პერიოდში. ის საზოგადოების ის ნაწილი, ვინც ესე იგი პირდაპირ აგრესიულად, სილისწამებრულად განწყობილია ძალიან, ესე იგი ნეგატიურად ეკლესიის მიმართ, საკმარისია ოდნა ვინმე გამოჩნდეს და უშოთ შეიძლება სასულიერო რევოლუციები, რომელსაც თქვა სიტრაც მოეწონება და პირდაპირ შენო აი ქრისტიანი და თქვენ რა ხართ. აი ნაურ დღის წინ მოხდა პეტრე პავლობას პირდაპირ მე ვესწრებოდი კაცში ჩანვარ ბუდვის მონასტერში გავგონარი რამ, როცა მე უფის გადაგებდი ერთ ქალბატონი შემოვიდა რაღაც თავის აზრი გამოთქვა, მისინება არამხელი არ შეუშალა და უცებ სოციალურ ქსელში გავცელდა ისეთი ხალხისგან, ვინც დღედაღამ აგინებს ეკლესიას, აი ჭეშმარიტი ქრისტიანი, აი ადამიანი. მე მინდა უბრალოდ კომენტარი გავაკეთებ, რომ ვიცი ეს შემთხვევა. ამ ქალბატონის ნებაა და ერთმა უშველოს. ამ ქალბატონს არნერ შეხება მრევლობასთან არ აქვს, დაიწერა რომ მრევლის წევრი აუბუნტა ეპისკოპოს. ეს არ არის მრევლის წევრი, მე უფრო არიცნობ საერთოდ. ეს არის ქალბატონი, რომელიც წლების განმავლობაში ავიწროებს მონასტერს, დედებს, აშანტაჟებს. ცნობილი ფაქტი იყო, რამდენიმე ცოტა ხნის წინ გავაკეთეთ გადაცემა რაღაცა ცილისწამებებით. და ამ ქალს აღარ შეხება არ აქვს მრევლობასთან, თუმცა მისინება ესე ილაპარაკოს. რა მინდა თქვა? აი ესეც რაღაც ამ კონტექსტში ტრენდი გახდა, რომ თუ ესე იგი ეკლესიას გალანძღავ, სასულიერო პირში არაცხობას მიაყენებ, ესე იგი თუ ნეგატივად იქნებ, თითქოს ეს კარგია, ეს არის თანამედროვე და თუ ხარ მორწმუნე, თუ იძახი რომ მომწამს ეკლესია, თუ ხუთივლის იქნებოდი პარაკლი და შენ ხარ ბნელი, ჩამორჩენილი და მოძალადე ადეკვატურად და აგენტი და ასე შემდეგ. ანუ ესე იცვლება. ნახეთ, ესეთი ფორმა მიიღო თანამედროვე ჭყალებში ლიბერალური აზროვნების საზოგადოების ნაწილისთვის. ქრისტიანობა არის ის, რაც მათ უნდა და არა ის, რაც არის ქრისტიანობა და რაც არის ქრისტეს და ეკლესიის სწავლება. ნამდვილად, რაღაც თითქოს მოდის ნაწილად იქცა, რაღაცა ის ქართული მოდის ნაწილად იქცა ის, რომ თუ სასულიერო პირს გალანძღავ, მე არ ვამბობ ვინ არის და მნიშვნელო ვინ ეს ღმერთმა განსაჯა. თუ სასულიერო პირს, ესე იგი გალანძღავ, შენ ამ საზოგადოებაში იქნები წარმოჩენილი და დამკვიდრებული. რაღაცა ესეთ მოდად ჩამოყალიბდა და ამაზე ძალიან მტკივა გული და მე შინაგანად ჩემ თავშიც ვეძებ, რა არის პრობლემა, რა ვერ თქვით ისე, როგორ რაში სად დაუშვით იქნებ შეცდომა. თავად ეკლესიის წევრებიც კი ძალიან ხშირად გამხდარან ძალადობის მსხვერპლი. ამაზე უბრალოდ ეკლესია არ საუბრობს. თავად მეც კი ძალიან ბევრჯერ აი შუა ქუჩაში შეურაცხყოფის ერთ-ერთი ობიექტი ვყოფილვარ. უბრალოდ იმიტომ რომ სასულიერო პირი ვიყავი, საერთოდ არ მიცნობდა ის ადამიანი, ხო? აქედან გამომდინარე არ შეიძლება სტერეოტიპულად აზროვნება რაღაც კონკრეტულ საკითხად. არ შეიძლება დაყო ქრისტიანი განისაზღვრება მისი სიყვარული. აბსოლუტურად. და ეს სიყვარული ვის გულში რამხელა ეს მხოლოდ ღმერთმა უწყის და არ შეიძლება ასე ადამიანები დაყო რომ ვიღაცა რომ რაღაცას იტყვის და მოგეწონება, ეს არის ჭეშმარიტი ქრისტიანი და ეს ვიღაც მეორე ვისიც ვინ შენ არ მოგწონ, შეიძლება პიროვნულად, თორე ის ადამიანი საერთოდ არაფერს არ აშავებს ქრისტეს წინაშე, მაგრამ პიროვნულად შენ არ მოგწონ, შენთვის მიუღებელია, გაწყობს რომ არ მოგწონდეს, ხო? ეს არ იყოს ქრისტიანი და ესე ნიშნ თითქოს ღმერთის მსაჯულობა ავიღეთ საკუთარ თავზე და ჩვენ თვითონ გავჯით ახლა ეს ადამიანი ამის გამოა ქრისტიანი და ეს ადამიანი ამის გამო არაა ქრისტიანი. ქრისტიანი განიზომება მისი სიყვარულით, მისი საქმეებით და ეს მხოლოდ ღმერთმა უწყის. ამიტომ აი ეს გამუდმებული ძალადობის რეჟიმში ყოფნა ძალიან ძიმე შედეგებს მოუტანს ქვეყანას. ამ ძალადობის მსხვერპლი არის თითეული ადამიანი ალბათ. სასულიერო პირებიც საშინელება მოხდა, ხო, რაც მოხდა ჟურნალისტებზე ძალადობა. ეს უამბობ, მოდი ჩვენ თავში ჩავიხედოთ ყველამ. მე როგორც სასულიერო პირმა
თქვენ როგორ ჟურნალისტმა სხვამაც რომ სად უშვებთ შეცდომას იქნებ სადღაც უშვებთ ჩვენ შეცდომას ისეც რომ ამ ყველაფერს ესე ვთქვათ ვიღებთ შემდგომში ჩვენ თავზე არა და ქრისტიანობა ეს არის საკუთარ გულში ჩახეთვა ნუ ვეძებთ ყველგან სხვაგან პრობლემას და თითქოს როგორ ერათ ვიქეცით იცი ყოველთვის გვინდა თითის ხვისკენ გავიშვიროთ და ამით ჩვენი პასუხისგებლობა ავირიდოთ იმაში რაც გვაქვს თითქოს ჩვენი რაღაცა სტრუქტურა ჩამოვაყალიბეთ როგორი უნდა იყოს ქრისტიანი და ამის მიხედვით გავჯით როგორ ჩვენ გვაწყობს ისეთი არის კარგი ქრისტიანი დღეს თუ მაგალითად ვიღაცას მოეწონება ჩემი სიტყვა მე ვარ კარგი ქრისტიანი და სხვა მღდელზე იტყვის რომ ეს რანაირია ხვალ პირიქით შეიძლება შემოატრიალოს ეს ყველაფერი იმიტომ რომ პირიქით აწყობდეს უბრალოდ მის მდგომარეობას და ეს არ არის ქრისტიანობა ამას არ აქვს კავშირი საერთოდ ქრისტიანობასთან როგორც კავშირი არ აქვს ქრისტიანობასთან არც უზნეო ცხოვრების წესს არც ზალადობას არც მსგავს ყველგან განტოლობის ნიშანი ისმეო ეკლესია არ გამიჯნავს ამას ერთნაირად მიუღებელია ეკლესიისთვის ცოდვა და მოდი ნუ გავაკეთებთ ისეთ რამეს რომ აპროვოცირებელი ვიყოთ იმისა რომ მე დავიწყოთ იმაზე ფიქრი ეს რატომ მოხდა ის რატომ მოხდა ეს შედეგი რატომ მივიღეთ იგივე ჩემთანზე ამობ აი რატო თუნდაც მომაყენა შუა ქუჩაში ახალგაზრდა გოგომ შეურაცხყოფა ხო პირდაპირ ესე წინ შემიფურთხა შემაგინა და გაიარა და სხვა უზდელური ჟესტიც ჟესტითაც გამოხატა ხო ჟესტით და ამიტომ მე დავფიქრდი მე ჩემ თავში არანაირი აგრესია არ მქონია გამიღიმა და მე სიბრალული გამიჩდა გულში მაგრამ დავფიქრდი რატომ მოხდა ეს ყველაფერი და მოდი ყველამ ერთად დავფიქრდეთ ყველაფერზე ნუ დავიწყებთ თითის გაშვას ადვილი იყო ახლა მივსულიყავი მგოგოსთან და გეთქვა რომ აი რა გააკეთე არა ხვენია აი შეუძლებელი და ასე შემდეგ პასუხი მომეთ ხო მე ძალიან მარტივი გეთქვა ეს ხო ადვილია მაგრამ მოდი აბა დავფიქრდი რამ გამოიწვია ეს ყველაფერი ხო ასე მოდი ყველამ ფლებმა, ჟურნალისტებმა, ექიმებმა, საზოგადოების წევრებმა, უბრალოდ ნებისმიერმა ადამიანმა დაუფიქრდეთ, რომ იქნება და სადღაცა ჩვენშია პრობლემა და გამუდმებით სხვისკენ ხელს ნუ ვიშვით. აი, მამა თემროს, რას ფიქრობთ თქვენ, როგორც სასულიერო ევროპელიც, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეც, სად დაუშვით ეს შეცდომა, რომ ამ ერთი რაღაცა პატარა ერმა, მიუხედავად იმისა, რომ ესე იგი ამდენი განსაცდელი ტერიტორიული პრობლემა გვაქვს და ა რაღაცა გავერთიანდეთ სულ ეს ორბანაკა სულ ერთმანეთს ეს ზიზღი ბოღმაშური რა იწევს იმას რომ აი ჩვენში ეს უსიყვარულობა გაჩნდა ერთმანეთის მიმართ იმის მოგვიოთ რომ მოდი რაღაც დავხვიჭო ჩემში დავიწყო სიყვარული გავიხსენო რაღაცა გავიხსენო პირიქით და ის ღვარძლი იქამდე მივეთ რომ ეს რაღაც საშინელი ფაქტი ხუჭი ხო ზალადობის აი რას ფიქრობთ თქვენ სად იყო აი სად შეგვეშალა სად ვერ დაფიქრდით რამ გამოიწვია ეს რომ გაქრა საერთოდ სიყვარული და არ მხოლოდ ძალადობა და აგრესიის ტალღები საზოგადოებამ ჩვენი დამოუკიდებლობის დღიდან ყველა თითეულმა ჩვენგანმა დავიწყეთ არასწორი თვით დამკვიდრების გზა მე აქ ვხედავ ყველაზე მთავარ პრობლემას იმიტომ რომ დღევანდელ დღესაც რო შევხედოთ მოვლენებს ადამიანები რაღაცას აკეთებენ, იმიტომ კი არა რომ შეიძლება შინაგანად მას ამის გაკეთება სურს, იმიტომ რომ ამ კონკრეტული ქმედებით მან თავი დაიმკვიდრო საზოგადოებაში, რასაც წეღამ საუბრობდით. მაგალითად, შეიძლება ისეთი რამ გააკეთოს ადამიანი, გალანძღო სასულიერო პირი და ამით რეალიზირებული გამოჩნდეს საზოგადოებაში. იგივე შეიძლება სასულიერო პირმა ისეთი რამ მოიმოქმედოს, რაღაც აი პოპულიストური ნაბიჯი გადადგას, გადავდგათ, რომ ამით დამკვიდრებული ვიყოთ საზოგადოებაში და ასე შემდეგ. ფიქრობ რომ ჩვენ თავს გავეკეცით და გამოვიგონეთ ყველა საკუთარი თავები, რომელიც გონია რომ რეალიზირებული იქნება ამ სამყაროში და დამკვიდრებული იქნება ამ სამყაროში და მოდი ჩვენ თავში, რასაც ვამბობ, ჩვენ თავში დავბრუნდეთ ისე. თუ ჩვენ თავში დავბრუნდებით და რეალურად გულწრფელად შევხედავთ ჩვენ თავს თუ რა გსურს, რა გვინდა, გონია ამ პრობლემებიდან გამოვალთ. ხშირად, როგორც ემოციური ერი ვართ და ერთი ტალღა თუ წამოვიდა, არ ვაკვირდებით ეს ტალღა საიდან მოდის, როგორ მოდის, რა ზიანს მოუტანს ადამიანს, არა, პირდაპირ ყველა ყვებით ამ ტალღას, იმიტომ რომ ემოციური ხალხი ვართ და ფიქრობ ჯობია ამ ემოციამ ცოტა იკლოს და რეალურად ვიყოთ ის ვინც ვართ და აი ეს თვით დამკვიდრების გზად არავირჩიოთ ისეთი ფორმა რომელიც ზიანს მოუტანს შემდგომში საზოგადოებას ან სხვა ადამიანს იმიტომ რომ ამ ყოლიერი ვართ ერთი თუ რაღაცა სიტყვის ყველა იმას ყובה ისე რომ არ განშის განუშჯელად ვაკეთებთ ხანდახან რაღაცებს და ფიქრობ თვით დამკვიდრების გზა უნდა იყოს გზა ღირსების, გზა სიყვარულის, გზა ერთგულების, ადამიანობის, ურთიერთობის, სიწმინდის, ეს უნდა იყოს ადამიანის განათლების, ეს უნდა იყოს ადამიანის თვითდამკვიდრების გზა და არა ის, რომ შენ ახლა თქვა რაღაცა განსხოვებული, იმიტომ რომ ამით საზოგადოებაში წარმოჩე და არა იმიტომ რომ რეალურად მართლა ამას ფიქრობ.
კი, ძალიან ხო, მე ჩემი პროფესიონალური გამომდინარე ბევრი სფეროსთან მე თვით წარმოადგენლობა, აქვს სხვადასხვა სფეროდან მეგობრები, მათ შორის ის ხალხიც, ვინც ახლა შეიძლება ცოტა არის განწყობილი ეკლესიისადმი, მაგრამ ეს მათი არჩევანია და იცით როგორი დროა, მე ანუ წეს და არავის მართ რაღაც ის არა, მაქვს ბუნებრივი ჯოლი ვაგზალ ფურთიერთობას, მაგრამ საკმარისია სადმე დააფიქსირო შენ აი ახლათან ამ ბოლო მოვლენების დროს, რომ ეკლესიის მხარეს ხართ მორწმუნე ხარ იმ წუთში რაღაც ისე სკერზე ხარ და ესეთ ფაზეს მოგაკრავენ, რომ ესე იგი თუ შენ ახლა იტყვი რომ ქრისტიანი ვარ და მე ეკლესიური ვარ და მე რაღაც ყველთან მოკურთიერთობა, იმ წუთში ჩამორჩენილი და ბნელი ხარ იმ წუთშივე. მაგრამ საკმარისია ერთი თქვა, რომ მე რაღაც იქით განდიდებული ხარ. ესე იგი რა გამოდის? თუ მე მიყვარს ღმერთი და მიყვარს ადამიანი, ამას ნიშნავს ხო? მე წმინდანი არ ვარ საჯაროდ ვიძახი. თუ მე მიყვარს ღმერთი და მიყვარს ადამიანი, ესე იგი გამოდის, რომ მე ვარ არათანამედროვე და ჩამორჩენილი. ესე იგი გამოდის, რომ ამ ლოგიკით ისინი სიყვარულს უწოდებენ არათანამედროვეს და დროში მოჭმულს და თუ სიყვარული დროში მოჭმულია, თუ ქრისტე არ არის თანამედროვე, იესო ქრისტე გუშინდა დღეს და იგი თავადი არს უკუნისამდე, მაშინ მე ვარ ჩამორჩენილიც და არათანამედროვეს. თუ სიყვარულის გამოხატვა არის არათანამედროვეობა, კი ბატონო, მე მზად ვარ ნებისმიერი ეს სახელი მივიღო ჩემ თავს. ხანდა ხან ამომეხოლმე, რომ თქვენ 19 საუკუნეში, მეკითხოს პირველ საუკუნეში ვარ ცულ. მაგ ლოგიკით პირველ საუკუნეში ვიქნებით, როცა ქრისტე იყო და მოციქულები იყვნენ. ყველა აბსოლუტურად ყველა ეპიტეტს მივიღებ, თუ სიყვარულის გამოხატვა, ღმერთის და ადამიანის სიყვარულის გამოხატვა იქნება, ჩამორჩენილობა იქნება, არათანამედროვეობა იქნება, დრო მოჭმული, ხო? კი ბატონო, იყოს ესე, მაგრამ მე მაინც ყოველთვის ავირჩევ იმას, რომ მიყვარდეს ღმერთი და ადამიანი. იგივე თემა სხვა რაკურსით განვიხილოთ, ჩვენ საუბრობთ, რომ დაუშვათ, აი ეს არ შეიძლება. ის ხალხიც, ვინც ახლა შეიძლება სხვა პოზიციაზე, ისინიც ჩვენი ძმები არიან, ჩვენი დები არიან, ჩვენ ისინიც ღმერთის გაშენილები არიან, ჩვენ აღგოქოფლება განვიკითხოთ. მაგრამ აი თქვენ რა შეხედავთ გამოსავალს ერთგვარს, რომ აი ეს დაპირისპირება, ეს შუღლი, ეს სიძულვის ენა რაღაცნაირად გაქრეს და ჩვენ მივხვდეთ, რომ ჩვენ ვართ ერთი ქვეყნის შვილი. ერთი ქრისტეს, ბევრი ქრისტე არ არსებობს. ერთი ღმერთის გაჩენილი ვართ, ვისაც ეხლა წამს თუ არ წამს. გნებო სხვა რელიგიის წარმომადგენელი იყოს. ერთნი ვართ ჩვენ. ჩვენ ვართ ძმები, დები, ერთ სახელმწიფო შვილები და ერთად უნდა გავაშენოთ ჩვენი ქვეყანა. რა შეხედავთ გამოსავალს, რომ ეს ძალიან დაძაბული ფონი მოიხსნას და მიხვდეთ, რომ არაფერი გასაყოფი, არაფერი საჩხუბარი და არაფერი დასაპირისპირებელი არ გაგვაჩნია. ზოგადად როცა სხვადასხვა მაგალითად ეროვნების, სხვადასხვა აღმსარებლობის, სხვადასხვა სოფხედველობის ადამიანებს ერთ საზოგადოებაში უწევთ ცხოვრება, ყველამ ერთად უნდა დავფიქრდეთ, რა არის ჩვენი საერთო ორიენტირი. აი თუ საერთო ორიენტირი არ გამოიძებნა, ისე ყველა შემთხვევაში ყველა ყოველთვის იტყვის რაღაცა თავის აზრს, რაღაცა პირადი ინტერესიდან გამოვა ყველა ადამიანი და ისევ ეს ქაოსი იქნება. რაღაცა უნდა ვთქვათ, არის ჩვენი საერთო ორიენტირი მშვიდობა? ფიქრობ რომ ეს ყველასთვის მისაღებია. არის ჩვენი საერთო ორიენტირი სიყვარული? ფიქრობ რომ ესეც ყველასთვის მისაღებია. მაშინ ყოველთვის ადამიანმა თავისი ნაბიჯი უნდა გადადგას ამ ორი პრინციპიდან გამომდინარე: მშვიდობა და სიყვარული. და თუ ყველა ადამიანი ასე იფიქრებს, მაშინ მშვიდობაც იქნება და სიყვარულიც იქნება იმ ფორმებში, რომელი ფორმებითაც ადამიანები ერთმანეთთან ურთიერთობას შეძლებენ. ამიტომ თუ რაღაცა საზოგადოება, საერთო ორიენტირი არ აიღო და ავიღეთ ყველამ, მაშინ არაფერი არ გამოვა. ისევ ერთ წრეზე ვიტრიალებ და ისევ პირადი ინტერესებიდან გამომდინარე შეიძლება ყველაფერი დავაბრალოთ ერთმანეთს, შეიძლება ცილი დავწამოთ საშინლად ერთმანეთს, ამ ცილის წამებას მერე მოყვეს გაღიზიანება, მოყვეს აგრესია და მივიღოთ ისევ ის, რასაც ვიღებთ უკვე აგერ 30 წელია ერთმანეთისგან და ვინ არის უპირველეს, სუ ვამბობს, სუ სადღაც გარეთ ვეძებთ ჩვენს მტერს. აი ცილი წამებას დავბრუნოთ, ჩემს თავზე მომისმენია, რომ მე ვარ ამერიკის აგენტიც და რუსეთის, არც ერთ ქვეყანაში ნამყოფი არ ვარ. როგორ შეიძლება ორივე ქვეყნის ორმაგი აგენტი იყოს მდელი, რომელიც ერთ-ერთ სოფელში მსახურობს? არ ვიცი, მაგრამ ნუ მომისმენია და მიმიღია და ისე ღიმილი დამოფლებები, იმიტომ რომ ვერ ამიხსნია უბრალოდ საიდან შეიძლება ადამიანს აი ამხელა ეს გონებრივი შესაძლებლობა ჰქონდეს, რომ ამდენი იფიქრო ახლა ჩემზე. ამიტომ ვფიქრობ ყოველთვის, რა არის გამოსავალი? გამოსავალი ისე, რომ გარეთ კი არ ვეძებოთ. და მე თუ ცუდი ვარ, რა მნიშვნელობა აქვს ახლა მე რუსეთის იქნებით? მე თუ რაღაცას ვამბობ და შენ ჩემი ნათქომი არ მოგწონს, მესმის და შენი პოზიცია, მაგრამ აი ეს არნიშნავს იმას, რომ სიტყვაზე ამას ამბობს ამერიკა ან რუსეთი და აქედან ან ყოველთვის მოდი ჩვენ თავში ვეძებოთ ჩვენი თავის მტერი. და რეალურად თუ ქართველი ადამიანი დაფიქრდება, თავის თავში ნახავს საკუთარ მტერს, იმიტომ რომ როგორც ვახსენე, დამოუკიდებლობის პერიოდიდან მოყოლებული ვინ ვერჩით ქართველებს? ისევ ქართველები, ისევ ერთმანეთს ვერჭით, ისევ ერთმანეთს ჭამთ, ისევ ერთმანეთს ვანადგურებთ.
და ეს თუ ვინმე საცხობს, ზუსტად იმ ტერს საცხობს, ჩვენ რომ ყველაფერს ვაბრალებთ, მაგრამ ვერ მივხვდარვართ, რომ ჩვენ თვითონ ვართ ბევრ ამაში დამნაშავე. ბოლო პერიოდის განვითარების მოვლენებს რო შეხედავ, ესე იგი, ესე უწოდო მტერ ხელს, აი ესე შენივენებით ტერს ხელი შეუწოდა მის ციკლოზე დაასხა, ესე იგი, ნუ არ ვიცი. აი ესე როგორც ლანგრით ვართმევთ დაქცეულ საქართველოს. აბა. ლანგრით. და ეს არის ძალიან სამწუხარო. აქედან გამოსავალი არის ის, რითაც დაიწყეთ ჩვენ საუბარი. ეს არის სიყვარული. სიყვარული. ქრისტე არის სიყვარული. და თითეული ქრისტიანი არის სწორედ აი ამ პირველ წყაროთი მკვებავი. ანუ ქრისტეს სიყვარულით მკვებავი და ჩვენც ამ სიყვარულის გამზიარებლები უნდა ვიყოთ და ამ სიყვარულის ნათლით განმანათლებლები უნდა ვიყოთ აი ამ წუთისოფრში. დიდი მადლობა მამა თემურას, შეგახსენებთ ქვისაურები და სოფელ დიჩაილოვში მდებარე ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სახელობის ტაძრის წინამძღვარი მღვდელი თემურას კორიძე სიყვარულზე და ქრისტეს ცნებებზე საუბრობდით. სასაათი მოახლოვდა, ლოცვა მოვისმინოთ და უკვე დაგიბრუნდებით შემდგომი სტუმრი თემები დაგველოდოთ. სათაშინა წმინდა იყავ სახელი შენი მოведინ სუფევა შენი იყავ ნება შენი ვითარცა სათაშინა ეგრეცა ქვეყანასა ზედა პური ჩვენი არსობისა მომეთ ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენნი ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყანებ ჩვენ განსაცდელსა არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან რამე თუ შენი არს სუფევა ძალი და დიდება მამისა დაძისა და წმინდისა სულისა აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ მიწყალე მე ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოებაი ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოებაი ჩემი მე უწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ ხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ. რათა განმართლდეს სიტყვათაგან შენთა და ძლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემო რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე მასხურო მე უსუბითა და განწმინდე მე განბანო მე და უფროს თოვლისა განსპედაკნე მასმინო მე გალობაი და სიხარული და იხარებნე ძვალნი დამდაბლებულნი გარემ მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემნი ახოცე გული წმინდა დაბადე ჩემთან აღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან მომეც მე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სული თამთავრობისა და დამამტკიცე მე ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა უფალო ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა რამე თუ უკეთუმცა გენება მსხვერპლი შემცა მეტირა არამედ საყვერთხი არ აქთნდეს მსხვერპლი ღმრთისა არს სული შემოსრული გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთთან არა შეურაცხოს კეთილი უყა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი მაშინ გთდეს
მსხერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი, მაშინ შესწირნე საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე, ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო, ჩვენო დიდება შენ და. ღვთის მშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო დიდება შენ და გადაარჩინე და გამთლიანე საქართველო. უფალო დიდება შენ და გადაარჩინე და გამთლიანე საქართველო. უფალო დიდება შენ და გადაარჩინე და გამთლიანე საქართველო. ლებო ჩვენი გადაცემა სამედიცინო კუთხით ვაგრძელებთ საუბარს კერძოდ ის პანდემიაზე, კორონავირუსზე. მოიხსენებათ, რომ ცირკულირებს ახალი შტამი, დელტა შტამი წოდებული, როგორც ამბობენ, მას გაცილებით რთული კლინიკური გამოვლენები აქვს და რაც ყველაზე სამწუხარო და საშიშია, როგორც ექიმები ამბობენ, ათულად ცელდება ბავშვებში. თემასთან დაკავშირებით ჩვენ ჩართვით შემოგვიერთდება სტუმარი, იაშვილის სახელობის ბავშვთა ცენტრალური საავადმყოფოს დირექტორი ბატონი ივანე ჩხაიძე. დღელამშვიდობისა ბატონო ივანე. დღელამშვიდობის. გესმით ჩვენი? დიახ, მესმის კარგად. დიდი მადლობა, რომ მოიცალეთ და ჩაგვერთეთ. ბატონო ივანე, პირველ რიგში მინდა კითხო, დეპიდვითარება როგორია? სტატისტიკა გუშინ ძალიან სამწუხარო იყო, რომ გაიზარდა. ჩვენ მოვისმენთ სხვადასხვა კლინიკის ხელმძღვანელის, ესე იგი, ინტერვიუები და გადავსებულია საავადმყოფოები და მათ შორის ცირკულებს ახალი შტამი. რას გვეტყვით ამის შესახებ? დიახ, ძალიან ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა ძალიან გაუარესდა ბოლო დღეების განმავლობაში, განსაკუთრებით ეს ეხება ივნისის ბოლო კვირიდან დაწყებულ პერიოდს და ბოლო 2-3 კვირის განმავლობაში პრაქტიკულად ყოველდღიური მატება გვაქვს შემთხვევების. თუ შევადარებთ ამ მონაცემებს უფრო ადრეულ ივნისის დასაწყის, ნახსნათ ჩანს, რომ თითქმის გაორმაგებულია საშუალოდ ყოველდღიური მომართვიანობა, რაც რა თქმა უნდა პირველ რიგში შეიძლება იხსნას ინდური ვარიანტის, კორონავირუსის ინდური ვარიანტის უფრო მეტი გავრცელებით. უკვე სავარაუდოდ მან ჩაანაცვლა ალფა ვარიანტი, ეგრეთ წოდებული ბრიტანული, რაც მოხდა ძალიან ბევრ ქვეყანაში. საქართველოს ვერ იქნებოდა გამონაკლისი. ჩვენ ვაფიქსირებთ ყოველდღიურად ამ შემთხვევების რაოდენობა დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის მონაცემებით. 72 დადასტურებული შემთხვევა კორონავირუსის დელტა ვარიანტის, თუმცა რა თქმა უნდა ეს შემთხვევები გაცილებით მეტია. ყველა შემთხვევის იდენტიფიცირება არ ხდება, მაგრამ ფაქტია, რომ ამან გაზარდა მომართვიანობა, ამან გაზარდა დატვირთვა სამედიცინო სექტორზე, მათ შორის პედიატრიული საწოლების რაოდენობაც აუცილებელი გახდა მათი დამატება, როგორც გამბატონმა თამარ გაბუნიამ გუშინ განაცხადა. ბატონო ივანე, რითი განსხვავდება დელტა შტამი დაუშვათ ჩვეულებრივი კორონავირუსისგან, რომელიც მეც მქონდა და მეც გადავიტანე? რა სიმპტომები ახასიათებს და ასევე შევეხოთ ბავშვების თემას, როგორც ვიცით, ბავშვებში ვრცელდება ადვილად და თუ სხვა შემთხვევაში მსუბუქად გადაქვემდებარეთ ბავშვებს, ამ შემთხვევაში, როგორც მე მოვისმინე და თქვენგან გვინდა ამაზე კომპეტენტური პასუხი, უფრო რთულად მიმდინარეობს.
სიახის ორი თავისებურება, რაც უკვე აღნიშნეთ, ეს არის ერთ-ერთი განმასხვავებელი, რაც იწვევს კორონავირუსის ამ ვარიანტის უფრო სწრაფ გავრცელებას. პირველ რიგში ის არის უფრო მეტად გადამდები. ორნახევარჯერ უფრო მეტად გადამდებია, ვიდრე კორონავირუსის ორიგინალი, ესე ვთქვათ, ჩინური ვარიანტი. შესაბამისად, ის უფრო სწრაფად ვრცელდება. მეორე, ის უფრო მეტად ვრცელდება ახალგაზრდებში და ბავშვებში, ძალიან ბევრი კვლევა, რომელიც პირველ რიგში ბრიტანულ მონაცემებს ეყრდნობა, ადასტურებს, რომ განსხვავებით ჩინური ვარიანტისაგან, დელტა ვარიანტი უფრო მეტად ასნებოვნებს ახალგაზრდებს, უფრო მეტად არის ბავშვებში აღნიშნული, რაც, რა თქმა უნდა, ძალიან არასასიამოვნოა და თუ გაითვალისწინებთ იმას, რომ თუ კლინიკებში მიმართვიანობა მეტია, შესაბამისად რისკი ჰოსპიტალიზაციის უფრო მეტია, შესაბამისად რისკი გარდაცვალების უფრო მეტია. ეს გარკვეული ჯაჭვია, რომელიც პირველ რიგში გამომდინარეობს აი ამ ვარიანტის უფრო მეტი გადამდებლობისაგან. გარდა ამისა, კიდევ ერთი თავისებურება, თქვენ ბავშვები ახსენეთ, არის ის, რომ ბავშვები, რომლებიც საავადმყოფოში ხვდებიან, ამ ბავშვებს უფრო მეტად სჭირდებათ ჟანგბადის დამატებითი მიწოდება ინტენსიური თერაპიის პალატაში. რაც აისახა კიდეც ჩვენი ფეხის მონაცემებიც. ბატონო ივანე, საწოლ ფონდზე რას გეტყვით? რამდენად არის მზად ამ შემთხვევაში, თუ გავრცელდა და მოიმატა, ესე იგი ამ დაავადების ხარისხმა და მაჩვენებელმა, რასაც ჩვენ როგორც მოვისმენთ, უკვე სამწუხარო ფაქტია, რამდენად არის მზად ჩვენ დანიშნა თუ სისტემა საავადმყოფოები, რომ მიმართვიანობის შემთხვევაში დაიტიოს პაციენტები, თუ ამ კუთხითაც აგანგაშოა მდგომარეობა, იმიტომ რომ როგორც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მოვისმენთ, გადავსებულია საავადმყოფოები უკვე. ჩვენ ქონდა მაქსიმალური დატვირთვა სამედიცინო სექტორზე 2020 წლის ოქტომბერ-დეკემბერში, როდესაც გაცილებით მაღალი იყო მიმართვიანობა და მაშინ ძალიან ბევრი პედიატრული კლინიკა მთლიანად გამონთავისუფლდა კორონავირუსის პაციენტების მისაღებად. ნაწილი განყოფილებები იყო პედიატრული გამოყოფილი კლინიკებში, თუმცა შემდეგ იანვარ-თებერვალში, როდესაც უკვე შემცირდა მიმართვიანობა, ისინი დაუბრუნდნენ ეგრესებულ ჰიბრიდულ პრინციპს. ნაწილი იღებდა კორონავირუსულ პაციენტებს, ხოლო საწოლი გამოყოფილი იყო საწოლების ნაწილი ჩვეულებრივი პაციენტებისთვის. ეხლა, როგორც ჩანს, გახდება აუცილებელი მთლიანად აი ამ კლინიკების მოცულობის გამოყენება. ყველა საწოლი, რომელიც იქნება იყო გამოყოფილი ამ კლინიკებში თავის დროზე, როგორც პედიატრიული კორონავირუსული საწოლი, ისე უნდა დაუბრუნდეს. ასე რომ ჰიბრიდული ვარიანტის კლინიკებიდან მოგვიწევს დაბრუნება მხოლოდ კორონავირუსზე ორიენტებულ კლინიკებზე, რაც მოგვწევს დამატებითი საწოლების გამოყოფის შესაძლებლობას. ბატონო ივანე, კვლავ მინდა კითხოთ ისე ბავშვებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, საზოგადოების და განსაკუთრებით მშობლების ნაწილი კონცენტრირებული არიან ამ შემთხვევაში, რომ ბავშვები იყვნენ უსაფრთხოდ. კონკრეტულად რო გითხრა თქვენ როგორც სპეციალისტმა, რა მოვლენები, რა კლინიკური გამოვლენები აქვს აი ბავშვებში, როგორია მათი მდგომარეობა, ვინც ახლა საავადმყოფოებშია და რით უნდა გაარჩიოს მშობელმა პირველ ეტაპზე, რომ ეს არის დაუშვათ ჩვეულებრივი კორონავირუსი თუ ეს ახალი შტამი და ბუნებრივია უფრო საყურადღებო იქნება. დიახ. სამწუხაროდ კლინიკური ნიშნებით გარჩევა პრაქტიკულად შეუძლებელია. ერთი რაც განასხვავებს და რაც მართლაც ძალიან ცუდია, გახლავთ ის, რომ ბავშვებში შეიძლება ეს ვირუსი მიმდინარეობდეს როგორც ჩვეულებრივი გაციება. როდესაც ჩვენ პირველ ეტაპზე ხდებოდით კორონავირუსი, იქ იყო მაღალი ტემპერატურა, გავდა გრიპის მაგვარ გამორინებებს, მაღალი ტემპერატურა, თავის ტკივილი, ყელის ტკივილი, ასე რომ უფრო აგრესიული, უფრო მძიმე მიმდინარეობა ჰქონდა თავიდან კორონავირუსს, როდესაც ჩამონათვალი იყო აი ამ სიმპტომების, იქ ყველაზეც ჰქონდა აქცენტი და ასე შემდეგ. ეხლა უფრო მეტად შესაძლებელია დაავადება დაიწყოს როგორც გაციება. არ ახლავს აი ამ ფორმას ისეთი დამახასიათებელი გამოვლინება, როგორიც არის კნოსისა და გემოვნების დაკარგვა, რაც ტიპიური იყო ჩინური და ასევე ალფა ვარიანტის შემთხვევაში. და კიდევ ერთი თავისებურება, აქ უფრო მეტია ფილტვების სანთების განვითარების ალბათობა. უფრო მეტად ზიანდება ქვემო სასუნთქი გზები ის ბავშვები, რომლებიც ახლა წვანან ჩვენს კლინიკებში, განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობაში მყოფი ბავშვები, სამივესთან არის დაფიქსირებული ფილტვების სანთება. ანუ წამყვანი იყო ფილტვების დაზიანება, რაც გამოარჩევს მას დელტა ვარიანტს ალფა ვარიანტისაგან. ასე რომ ამ მხრივ, რა თქმა უნდა, ეს სერიოზული პრობლემაა, ვინაიდან ფილტვების სანთების მკურნალობას აუცილებლად საავადმყოფო ჭირდება. თუ განვითარდა კორონავირუსის მიმდინარეობისას ფილტვების სანთება ბავშვის ასაკის მიუხედავად, ეროვნული პროტოკოლის მიხედვით მათი ჰოსპიტალიზაცია აუცილებელი. ეს არის ერთ-ერთი ფაქტორი დამატებით, რამაც გამოიწვია
ჰოსპიტალური საწოლების უფრო მეტი დატვირთვა. დიახ, ბატონო ივანე, თქვენ რჩევა იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მე ბოლო პერიოდში ფაქტები გავიგე, რომ ესე იგი რაღაც სიმპტომები ჰქონდა ბავშვს, ჩათვალეს რომ გაციებული არაფერი და სანამ არ დამძიმდა ექიმთან არ მიიყვანეს. თუ ახლა მითუმეტეს, როცა ჩვენ ახლა შემდეგ ვსაუბრობთ, თქვენ ბძანეთ, რომ ეს შეიძლება თავიდან ვერ გაორჩიოთ გაციება თუ კორონავირუსია, თუ შევატყვით ბავშვს რაიმე სიმპტომი, ალბათ სასურველია რომ აუცილებლად ტესტი და ექიმთან კონსულტაცია, რომ დავადგინოთ ეს რა არის, რომ დავუშვათ უკვე გართულებულ შემთხვევაში არ მოხდეს ექიმთან მიყვანა. რა თქმა უნდა, ჩვენ ავლაპარაკობთ ყველა ბავშვი, რომელსაც ცხვირიდან გამონადენი აქვს, ან თუნდაც დაბალი ტემპერატურა, აუცილებლად მაშინვე საავადმყოფოში უნდა წავიყვანოთ და ეს უნდა დაწვეს. ესე არ არის, მაგრამ აუცილებელია, როგორც თქვენ თქვით, ამ ბავშვის მეთვალყურეობა, სამედიცინო მეთვალყურეობა სპეციალისტის მიერ, ვინაიდან აქ შესაძლებელია მდგომარეობა დღეების განმავლობაში შეიცვალოს და მშობელს შეიძლება გამორჩეს მაგალითად ისეთი ნიშანი, როგორც არის სუნთქვის გახშირება. აქ არ იყოს თქვა მაღალი ტემპერატურა, მაგრამ სუნთქვა გახშირდეს, რაც ექიმისთვის ნიშნავს, რომ საეჭვო ფილტრების ანთება, მშობლისთვის შეიძლება ესეთი საგანგაშო ნიშანი არ იყოს. ამიტომ დიახ, მეთვალყურეობა ყოველდღიური დაავადების ნიშნებს და სიმპტომებზე აუცილებელია ოჯახის ექიმთან და პედიატრთან ერთად. რა შეეხება ტესტირებას, ტესტირება ალბათ მაშინ, როდესაც იქნება უფრო მეტი მიმანიშნებელი ამ დაავადების არსებობაზე და არა თქვა პირველივე საათებიდან და პირველივე წუთებიდან. და რაც ყველაზე მთავარია, დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე, ამ ბავშვების ავადობა შესაძლებელია თითქმის 90%-ზე მეტ შემთხვევაში საყოფაცხოვრებო კონტაქტების შემდეგ. ჩვენ ამაში გულისხმობთ ოჯახის კონტაქტს. იცით, რომ ახლა სკოლები არ არის, ბაღები არ არის, ორგანიზებული ჯგუფები არ არის საქართველოში, ძირითადი კონტაქტი, ძირითადი გადაცემის გზა ეს არის ოჯახის წევრისაგან. თუ რომელიმე ოჯახის წევრს აქვს კორონავირუსი, მაშინ ავტომატურად ეს უფრო მეტად ზრდის ბავშვში კორონავირუსის გავრცელების ალბათობას და ეს კიდევ ერთი არგუმენტი, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ და უცდად გექნებათ ეს კითხვა, რა უნდა გავაკეთოთ? ვერაფერს ვერ გავაკეთებთ ბავშვებთან მიმართებაში პრევენციის მიზნით. შეუძლებელია, ვინაიდან ჩვენ ბავშვებში ვაქცინაციას არ ვატარებთ ჯერჯერობით. ამიტომ ერთადერთი გზა ჩვენ შვილებში, შვილიშვილებში ამ ვირუსის გავრცელების შეჩერების არის ოჯახის უფროსი წევრების ვაქცინაცია. იდეალურ შემთხვევაში თუ წარმოიდგინეთ, ოჯახის წევრები უფროსები ვაქცინირებულები არიან, მაშინ მათ შეუძლიათ წყნარად იყვნენ. ამ შემთხვევაში ინფექციის გავრცელების რისკი ოჯახში არის პრაქტიკულად ნულისტორი. ამიტომ ამ ბავშვების დაცვა ჩვენ შეგვიძლია, დედებს, მამებს, ბებიებს და ბაბუებს უფროსების ვაქცინაცია, ესე განიხილება მთელ სოფლიოში, ეს არის ერთადერთი გზა ბავშვების დაცვისა და ბავშვების გადარჩენის. ამიტომ სხვა შესაძლებლობა პრევენციის არ არის, ისიც მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ნიღბისტარება ბავშვებში 6 წლის ასაკამდე აუცილებელი არ არის. ბავშვი ნიღავს ვერ ატარებს, მას არ შეუძლია იზოლირება, ის ვერ დაიცავს დისტანციას, შესაბამისად რისკი ინფექციის არის ძალიან მაღალი. ამიტომ სწორედ ერთადერთი გზა ეს არის ოჯახის უფროსი წევრების პასუხისმგებლიანი დამოკიდებულება დღევანდელი ეპიდემიოლოგიური სიტუაციის მიმართ და მათი ვაქცინაცია სხვანაირად ძალიან ძნელი იქნება ჩვენი შვილებისა და შვილიშვილების დაცვა. ვაქცინა რადგან ახსენეთ, ბატონო, მინდა კითხოთ, სხვადასხვა აზრი მოვისმენთ მე, რომ ყველა ვაქცინა არ მოქმედებს ახალ შტამებზე. რამდენად რეალურია და თუ ეს ესეა ამ შემთხვევაში, როგორი იქნება თქვენი შეფასება ან რჩევა? არა, ესე არ არის. ერთი რაც ცნობილია და რასაც ჯანმო აფიქსირებს კატეგორიულად, ეს არის ყველა ვაქცინა მოქმედებს კორონავირუსის სხვადასხვა ვარიანტზე, თუმცა მოქმედების ეფექტურობა არის განსხვავებული. ყველა ვაქცინა, რომელიც დღეს გამოიყენება მსოფლიოში, პირველ რიგში მათი სამიზნე იყო ჩინური ვარიანტი. ამიტომ მათი ეფექტურობის შეფასების მაჩვენებელი ეს არის ეფექტურობა ჩინური ვარიანტის საწინააღმდეგო. აი ფაიზერი ჩვენთან ყველაზე პოპულარული ვაქცინა, მისი ეფექტურობა ჩინური ვარიანტის საწინააღმდეგოდ ეს არის 95%. მაგრამ დელტა ვარიანტის საწინააღმდეგოდ ეს არის 98. ნაკლები ვიდრე 95, მაგრამ მაინც მაღალი ეფექტურობა. ესე არის ზუსტად ყველა დანარჩენი ვაქცინა, ისინი ნაკლებად, მაგრამ მაინც მუშაობენ დელტა ვარიანტის საწინააღმდეგოდ. ამიტომ ეს მოსაზრება ეფუძნება მხოლოდ სუბიექტურ შეფასებას. ყველა ვაქცინა, რომელიც განსაკუთრებით ავტორიზებულია ჯანმოს მიერ და საქართველოში მხოლოდ ჯანმოს მიერ ავტორიზებული ვაქცინებია, ეფექტური არის დელტა ვარიანტის წინააღმდეგ. აი დელტა ვარიანტს მინდა დაუბრუნდეთ ისევ, თუ დაფიქსირდა დელტა ვარიანტი ან დელტა შტამი, აუცილებელი ხდება ჰოსპიტალიზაცია თუ შეიძლება დაუშვათ სახლის პირობებში და ეს ექიმის მეთვალყურეობის შეშურნელობა? არა, ესე არ არის. დელტა ვარიანტის დაფიქსირება, რა თქმა უნდა, ნიშნავს აუცილებელ ჰოსპიტალიზაციას. ჰოსპიტალიზაციის მაჩვენებელი ჩვენ ამერიკული მონაცემების მიხედვით შეგვიძლია თვინჯობოთ, აი 100 ინფიცირებული ბავშვიდან შეიძლება 3-ს დაჭირდეს, მაქსიმუმ 3-ს.
97 ამას გადაიტანს სახლის პირობებში ყოველგვარი დამატებითი დახმარების გარეშე. ასე რომ დელტა ვარიანტის ჯერტი ეხლა ძალიან რთული ამისი თქმა, დელტა არის თუ არა. ჯერჯერობით საქართველოში დელტა არ არის დომინანტური და შეიძლება აგვისტოსთვის ჩვენ უკვე აღარ გავარჩიო და პირდაპირ თქვა, რომ ყველა შემთხვევა დელტა ვარიანტით არის განპირობებული, მაგრამ მაინც ვინდა ხაზი გავსვა, დელტა ვარიანტი არ ნიშნავს აუცილებელ ჰოსპიტალიზაციას. თქვენ უბრალოდ უნდა ამ შემთხვევაში ისე მოიქცეთ, როგორც ჩვეულებრივი კორონავირუსის შემთხვევაში, კლინიკური ნიშნებიდან, დაავადების სიმპტომებიდან, ბავშვი ზოგადი მდგომარეობიდან, ტემპერატურიდან, მადა, გუნება გაწყობა, აქტიურობა, ეს არის განსაზღვრელი და არა ის არის თუ არა ეს ინფიცირებული დელტა ვარიანტი. ბატონოვანი, როგორც აღნიშნეთ, თავში მე სამწუხარო ძალიან გაიზარდა ინფიცირებულთა რიცხვი. თქვენ რას უკავშირებთ? შესაძლოა ერთ-ერთი ვერსია განიხილებოდეს აი ამ რეგულაციების შემსუბუქება, შესაძლოა კავშირში იყოს და რას ფიქრობთ თქვენ და რა უნდა მოვიმოქმედოთ, რომ ეს კიდევ უფრო არ გაიზარდოს და ისევ რაღაც პიკს, თუმცა როგორც მოვისმინე, გვეუბნებიან, რომ შეიძლება ჩვენ პიკში ისევ შევიდეთ. დიახ, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ხელის შემწყობი ესა რეგულაციების შემსუბუქება, მას არავინ არ უარყოფს და ვერ შეიძლება მის უარყოფა. ნებისმიერი ღონისძიება, რომელიც მიმართულია ნიღბის დარება, დისტანცირება, მკაცრი კონტროლი, რაც დავარია საზოგადოებრივ ტრანსპორტში, საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებში, ნიღბის დარების ხელშემწყობია ინფიცირების შემცირების. თუ ჩვენ ნიღბის დარების ვალდებულება ღია სივრცეში მოხსენით და სამწუხაროდ, როგორც ჩანს, არც კონტროლი გაგვიმკაცრებია დახურულ სივრცეში, ამას რა თქმა უნდა მოყვება ინფიცირების შემთხვევების ზრდა. ამიტომ დღევანდელ რეალობიდან გამომდინარე, საქართველოში ორი ფაქტორი მოქმედებს. ერთი, დელტა ვარიანტის ჩანაცვლება თანდათან და მისი გავრცელება უფრო და უფრო მეტ მოსახლეობაში, რაც ზრდის ინფიცირების მაჩვენებელს, და მეორე, სამწუხაროდ ჩვენი მოსახლეობის უდიდესი ნაწილის არ დაცვა მარტივი რეკომენდაციის პირველში, რა თქმა უნდა ნიღბის დარების ვალდებულებას გულისხმობ და პირველში, რა თქმა უნდა, დახურულ სივრცეში, ღია სივრცეზე უკვე ლაპარაკი აღარ არის. დიახ, ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია პასუხისგებლობა მოქალაქეობრივი, იმიტომ რომ შესაძლოა რეგულაცია შეამსუბუქა სახელმწიფო, მაგრამ არ დაგავიწყოს ჩვენი პასუხისგებლობა. მით უმეტეს თქვენი რჩევა იქნება საინტერესო, ახლა ზაფხულის პერიოდია, ბევრი წავა ზღვაზე, მთაში, აგარაგე, სოფელში, და იმისთვის, რომ შემოდგომაზე ისევ პიკში არ შევიდეთ და ისევ არ მოხდეს ჩაკეტვა და ყველაფრის დახურვა, რას ურჩევთ, რომ მაქსიმალურად მოხდეს გარკვეულწილად შეკავება და დაინფიცირების, ესე იგი, არიდება თავის არიდება. აი თქვენი რჩევა და თქვენი მოწოდება იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, ზაფხულში ნიღბის დარება არ განეკუთვნება კომფორტული ღონისძიებების შემონათვალს. მაგრამ თუ გავიხსენებ და თუ წარმოვიდგენთ ამის საფუძველზე რა არის კორონავირუსით ინფიცირება, არ მგონია რომ აქ რთული რჩევა ჰქონდეს განსახორციელებელი. ნიღბის დარება განსაკუთრებით ხას უსვამს დახურულ სივრცეში. შესაძლებელია ღია სივრცეში, როცა თქვენ ვთქვათ ბულვარზე გადაადგილები და თქვენს გარშემო ბევრი ადამიანი არ არის, ღია სივრცეში ამ შემთხვევაში ესეთი კატეგორიული არ ვიყოთ. თუმცა აქ, როდესაც ჩვენ საუბრობთ ღია სივრცეზე, არ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ყველა ღია სივრცე არის 3-4 მეტრის გარშემო ჩვენგან არავინ არ არის. შესაძლებელია იყოს ღია სივრცე, როცა თქვენს გარშემო ძალიან ბევრი ადამიანი მოძრაობს. ესეც რისკის შემცველი. ამიტომ ნიღბის დარება, ეს არის ერთადერთი შესაძლებლობა. რა თქმა უნდა, გავიმეორებ, არაკომფორტული, არაპოპულარული, მობეზრდა ძალიან ბევრს, მაგრამ ამისი საპირწონე არაფერი არ აქვს. თუ თქვენ ხართ ორჯერადად ვაქცინირებული, მაშინ კიდევ შეიძლება თქვენ გქონდეთ გარკვეული შეღავათი და არატაროთ ნიღაბი ღია სივრცეში. მაგრამ საქართველოში ორჯერადად ვაქცინირებული არის სულ 120,000 ადამიანი. 3.5 მილიონია ჩვენი მოსახლეობა. შეგიძლიათ წარმოიდგინოთ, თუ ზღვაში წვეთია ესა. ამიტომ ერთადერთი რამ არა შეიძლება აი ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენი არდადეგები, ჩვენი ზაფხულის პერიოდის განმავლობაში კიდევ და კიდევ ერთხელ ხაზგასმით გამოვიყენოთ, ეს არის ნიღაბი და ის 2 მეტრიანი დისტანცია, რაც არის აუცილებელი უსაფრთხო გარემოს შექმნისათვის. სხვანაირად ჩვენ ამ ტალღას ვერ შევაკავებ და სხვანაირად ჩვენ უკვე ვართ პრაქტიკულად კორონავირუსის მატების 4 ტალღაში. თუ გადახედავ სხვადასხვა ინტერნეტ რესურსებს, ძალიან კარგად გამოჩნდება, რომ ჩვენ ერთი პიკი ჰქონდა ნოემბერ-დეკემბერში, მეორე პიკი დაგვიფიქსირდა 5 მაისს 2021 წლის და ეხლა ისევ დაიწყო შემთხვევების მატება, გუშინდელი 1800 სული კატასტროფა. აი ამ მართლაც წყნარი 4-5 კვირიანი პერიოდის განმავლობაში. ეს უზარმაზარი რისკია. ამიტომ მარტივად არ უნდა შეხედოთ ამას, არავინ არ უნდა ჩათვალოს, რა ხან ჩვენ სახელმწიფო მოხსნა ნიღბის დარების ვალდებულება კორონავირუსის პანდემია ქვეყანაში დამთავრდა. არ არის ესე და რაც უფრო სწრაფად გავიგებთ ამას, რაც უფრო მეტი ადამიანი, მით უფრო უკეთესი იქნება.
დიახ, ბატონებანი, ბოლო შეკითხვა მინდა დაგისვათ. ესე იგი, როცა დაიწყო თავიდან ეს კორონავირუსი გავრცელდა, ჩვენ რაღაც ფიქრობთ გარკვეულ პიკს, მე გადავლავს თითქოს რაღაცა შემსუბუქებას და წამოვიდა ახალი შტამები, ახლა ჩვენ დელტა შტამზე საუბრობთ. რას ფიქრობთ მედიცინის სფეროს წარმომადგენლები, სპეციალისტები, შესაძლოა ჩვენ კიდე ველოდოთ სხვა შტამებს, რომელიც ჯერ არ არსებობს, მაგრამ შეიძლება მოხდეს განვითარება ახალი შტამების? სამწუხაროდ ესეა, კორონავირუსი გააჩნია ძალიან განსხვავებული უნარი მუტაციის, ანუ ის ძალიან სწრაფად და ძალიან დიდი რაოდენობით მუტაციას ქმნის, რაც აისახა კიდეც რეალობაში, ჯამურაც 20000-ზე მეტი მუტაცია დაფიქსირებული, კლინიკური მნიშვნელობის მქონე, მათგან 8 არის, თუმცა არავინ არ გამორიცხავს, რომ ყველაზე შეიძლება კიდე უფრო ძლიერი, კიდე უფრო გადამდები ახალი ვარიანტი გამოჩნდეს. ისე როგორც ვთქვათ, სულად მოულოდნელი იყო ინდური ვარიანტი, არავინ არ ელოდებოდა სულიად მოულოდნელად ინდოეთში მოსახლეობის უზარმაზარი რაოდენობის მქონე ქვეყანაში გამოჩნდა ეს ვარიანტი. ამ ვარიანტის გავრცელებას, ახალ მუტაციას ასევე ჭირდება დიდი რაოდენობით აუცრელი პოპულაცია, რაც იყო კიდეც ინდოეთში. თეორიულად, რა თქმა უნდა, ეს დასაშვებია, მაგრამ კიდევ გავიმეორებ, ჯერჯერობით ყველა ვაქცინა, რომელიც შექმნილია, ყველა ამ მუტირებული ვარიანტის საწინააღმდეგოდ ეფექტურია. ამიტომ თუ თქვენ გინდა და აღარ შეხედოთ, გაიქნება თუ არა ახალი მუტაცია, დათვის შესაძლებლობა არის ვაქცინაცია. ანუ მომდენო 6-8 თვის მინიმუმ ესე საუბრობთ, რომ შესაძლებელი ეს პერიოდი უფრო ხანგრძლივი იყოს ვაქცინაციის შემდეგ, თქვენ ხართ პრაქტიკულად დაცული არა ინფიცირებისაგან, ხოლო ამას მინდა ხაზი გაუსვა, საავადმყოფოში მოხვედრისაგან, დამძიმებისაგან. ყველა ვაქცინა, რომელიც დღეს ქვეყანაშია, თითქმის 100%-ით იცავს გადაცვალებისაგან. ანუ არ დაგემართებათ იმდენად მძიმე დაავადება, რომ თქვენ საავადმყოფოში მოხვდები და დაგჭირდება თქვა კრიტიკული მედიცინის დეპარტამენტში მოთავსება. ინფიცირება შესაძლებელია, ორჯერ ადათევ ვაქცინირებულები საქართველოში 0.2%-ია, თუ არ ვცდები ეს მაჩვენებელი, 1000-დან შეიძლება 2 დაინფიცირდეს, მაგრამ ყველა მათგანის მდგომარეობა იქნება სუბუქი, დარჩებიან სახლში, არ დაჭირდებათ ექიმი, არ დაჭირდებათ საავადმყოფო. სხვანაირად ჩვენ მე დავიცავთ თავს მომავალი თვეების განმავლობაში კორონავირუსისა. დიდი მადლობა ბატონებანი, რომ დაგვითმეთ, რომ უღმესი მადლობა ჯანმრთელობას გესურვეთ, მაყურებელს შევახსენებ, რომ საუბრობდა იაშვილის სახელობის ბავშვთა ცენტრალური საავადმყოფოს დირექტორი ბატონი ივანე ჩხაიძე. ჩვენი გადაცემა გრძელდება, ჩვენმა ჟურნალისტმა ენე ვადაჭკორიამ მოინახულა და ესტუმრა მხატვარ ავთანდილ მოდარიხიაშვილს. ნახოთ სიუჟეტი და შევიტყოთ სიუჟეტიდან ბატონი ავთანდილის შემოქმედება და მისი ნამუშევრები. ქომეა როა წერალი პოეტი თავის კუთხეს გალმით უქმნის ისტორიას, მე ჩემი სოფლის ისტორია რო იტყვიან და ჩემი საქართველოს ისტორია ესე ფუნჯით გადმოვეცი. როცა შენ აი ღვთისგან ასე ვიტყვი, ეს მოცემულობა გაქვს, არ მოგასვენებს, მაინც ფუნჯს მოგედებ ხელს და მაინც ხატვას დაიწყებ. მე რო ეს არ შემძლებოდა, ვიტყვი კიდე უფლისთან არ ყოფილიყოს, ამდენ ახატებს და ასეთ ნამუშევრებს ვერ შევქმნიდი. ხატრობით დაინტერესებული ვიყავი ბავშვობაში. ახლა ყველა ბავშვი ხატავს, მათ შორის მეც რა თქმა უნდა. ну расაც ხატავდი, ლამაზად გამომდიოდა, ასევე კალიგრაფია და სპორტით ვიყავი კიდე პატარაობიდან, ბავშვობიდან ფიზკულტურით დაინტერესებული. ну მოხდა ისე, რომ ამ ჩემი ფიზიკური და უარჩევანი ასე იყო, 6 კლასის შემდეგ სწავლა გავაგრძელე, წამომიყვანეს გლდანის სპორტსკოლა ინტერნატი და დაამთავრე, ასე ერქვა, ჭიდაობის განხრით. შემდეგ პოლიტექნიკური ინსტიტუტის მანქანათმშენებლობის ფაკულტეტი, თოიძის სამხატვრო სასწავლებელი დაამთავრე. დაკავებული ვიყავი, მუშაობდი სამოქალაქო საჯარო სამსახურში, შემდეგ მომიწენვა აფხაზეთის ომი, დაუბრუნდი თავდაცვის სამინისტროს თანამშრომელი გავხდი და ზღურულასაკამდე სახურობდი შეიარაღებულ ძალებში. ხატვა მე სულ მინდოდა. აი როგორც აი წყალი გინდა, აი შია, აი მართლა ისე მინდოდა. ნუ სადაც ვიყავი სამსახურში, ხო სულ ფანქარი მეჭირა, მეც წილად არა, ნუ საქმეს ვაკეთებდი, კი ბატონო. და შესვენება იყო, ან პარალელურად კიდე
ჩანახატებს ვაკეთებდი. მერე კვე პენსიონერიც გავხდი და მოუკიდე ამ საქმიანობას ხელი და ვარ ბედნიერი. სამ 4 წელს ითვლის რაც მე ხატვა დავიწყე, სულ არის სადღაც 145 სურათი, 57 სურათი კიდევ გაჩუქებული მაქვს. გამოფენები მქონდა ეროვნულ საჯარო ბიბლიოთეკაში 2018-19-ში ორჯერ მქონდა, 2020 წელში მქონდა ხატვართა კავშირში. შემდეგი კიდევ გამოფენები, ნუ ჩანიშნული იყო ისე ეროვნულ საგამოფენო დარბაზში, მხატვართა კავშირში და ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში, მაგრამ სამწუხაროდ ამ პანდემიის გამო გადაიდო. სამი ციგნი გამოვეც 2018-19-20 წელს. ნუ ჩემი ნამუშევრებია, რაც ნავხატე, ყველა შევიტანე ამ ნამუშევრებს ციგში. ჩემი ბიოგრაფია და შეფასებები და საინტერესო ციგნია. კიდევ გეგმავ გამოცემას აუცილებლად. ჩემს მიერ დახატული ფერწერული ნამუშევრები ძირითადად მოიცავს პეიზაჟებს, ნატურმორტებს, პორტრეტებს და სხვადასხვა ჟანრის ნახატებს. მე გადმოვეცი თითოეული სილამაზე რაჭის განუმეორებელი ბუნების. ქართული მიწის ღვთაებრივი კულტის ჩემი სოფლის ჯიორის ნახევი. თითქოს მიწა სოფელი ეძახისო თითეულ ქართველს. რაჭის ბუნებასთან ერთად დავხატე საქართველოს კუთხეები, ამასთანავე ქართული საეკლესიო ხუროთმოძღვრების ნიმუშები. ნუ აქ არის მთელი რიგი ჩამონათვალი, აგი კაცხის სვეცხეტა, სვეტი ცხოველი, ნიკორწმინდა, ალავერდი, ვარძია, გერგეთი და აი ეს ბევრი სურათები მაქვს თითქმის მთელი საქართველოს კუთხეები. სადმე ბუნებაში რო ყოფილვარ, ჩანახატები გამიკეთებია, მერე სტილოზე დამიტანია და ფუნჯით საღებავებით. და ახლა პროცედურა არის, ამას ჭირდება რა, ნუ ფერები, იმას ხო გაშრობა ჭირდება. პირველი ფერი სადღაც ერთი დღე, დღენახევარი და მერე ისე თავიდან უბრუნდებია. მეორე ფერი, ნუ მესამე ფერი, ის ნამუშევარი დასრულდეს. ნუ ერთ დღეშიც დამიმთავრებია ახლა ესეც ყოფილა. ორი დღე, სამი დღე დაჭირვებია ახლა ამ ნამუშევარზე, ამას ცოტა დროც ჭირდებოდა და ფერები კიდე. ხატოს ჭირდება ფერები, ფერები, ფერები. ნელება ჩვენი გადაცემა ბოლო პერიოდში ძალიან სამწუხარო მოვლენების ავით ნუტრიალებს ჩვენ ამაზე გარკვეულწილად ვისაუბრებთ მოძღვართან ახპატი ექსურს წარმოგვიგენთ სტუმარი საჯარო მართველობის დოქტორი იურისტი თამთა მეგრელიშვილი დიმაშოთებისა თამთა მადლობა მოგზენებისათვის დიდი მადლობა რომ დაგვითმოთ რომ ჩვენ ბუნებრივია ამახოლოდ წურათღებას არ შეიძლება ამ ქვეყნის მოქალაქე იყო გადარდებდეს ოდნავმაც ქვეყანა და არ გაწუხებდეს რაც ხდება არ აქვს მნიშვნელობა რომ მომხარ ეს გახარ არ აქვს მნიშვნელობა რაც დაარქმევ ფაქტი არის ერთი ძალიან დაძაბული ვითარება. ძალიან მოიმატა ტემპერატურამ დაძაბულობის, დაპირისპირების, შუღლის და აი 5 ივლისიდან მოყოლებული რაც ხდება, როგორც ვითარდება მოვლენები, ეს რაც ხდება, ამას არ შეიძლება დავარქვათ რაღაც ნორმალური და ჯანსაღი. როგორც იურისტი, როგორც მოქალაქე, პირველ რიგში როგორ შეაფასებთ ამ მოვლენებს და მე ბუნებრივია უკვე გარკვეულ სხვადასხვა კითხვებზე გადავიდეთ. პირველ რიგში დავიწყოთ იმით, რა ხდება ჩვენს თავს, ხო? საქართველოს როგორც პატარა ქვეყანას და პატარა ერს, სხვა პატარა ქვეყნების მსგავსად ახასიათებს კულტურული და სოციალური კონსერვატიზმი. სწორედ ამით მოведით ჩვენ შევინარჩუნეთ იდენტობა, ქნებავთ ფასეულობები, ტრადიციები და ამით მოведით დღემდე. რწმენაზე დგას ჩვენი ქვეყანა.
აქედან გამომდინარე კონკრეტული ჯგუფების სამიზნე, რა თქმა უნდა, ამ ბოლო პერიოდში, რა თქმა უნდა, გახდა დედა ეკლესია, გახდა ჩვენი ხანდაზმული პატრიარქი და რა თქმა უნდა სახელმწიფო. აი მიზანი არის ეს, რომ მათთან ეს ყველაფერი, ფასეულობები, ტრადიციები, იგივე ჩვენი რწმენა იდეოლოგიურ წინააღმდეგობაში მოდის და პრინციპში მათი ხედვა, მათი დამოკიდებულება ამ ზღვარ გადასული ლიბერალიზმისადმი რაღაცა იმსგავსება, იცით რას, აი ჭალებში რელიგიას, რომელიც დაცლილია უფლისაგან. ანუ თავის ბატონი და პატრონი გამოყავთ ადამიანი, რომელსაც შეუძლია ყველაფერი თავად განკარგოს, თავად გადაწყვიტოს და პრინციპში იჭრებიან უფლის და დადგენილი კანონზომიერების ფარგლებში. ეს არის ჩვენი ქვეყნის უმრავლესობის ძალიან სერიოზული ტრაგედია დღეს. და სწორედ ამიტომ მოდის წინააღმდეგობაში, დიახ, იმიტომ რომ ტრადიციული ქვეყანა ვართ, დიახ, იმიტომ რომ ჩვენი ფასეულობები, ჩვენს რწმენაზე დგას ჩვენი გადარჩენა, ჩვენი იდენტობა. და აი ზუსტად ეს ყველაფერი იდეოლოგიური ომი არის ამ ადამიანებისთვის. იდეოლოგიურ თანხვედრაში არ არის ამ ადამიანების ხედვასთან, წამსთან. ესენი თავისუფლების მომხრენი არიან, მაგრამ ამ თავისუფლებასაც ხომ თავისი საზღვრები აქვს. ეხა სამართლებრივ ნაწილზე გადავალ თქვენის ნებართვით. როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ უფლებებზე, უფლებები თავის თავში ყოველთვის მოიაზრებს გარკვეულ პასუხისმგებლობას, გარკვეულ ვალდებულებას და ზღვარს, სადამდე შემიძლია ვისარგებლო ჩემი უფლებებით. თუ მე ამ ზღვარს გადავწდები, ეს ზღვარიც დადგენილია. თუ მე ამ ზღვარს გადავწდები, მე ჩემი თავისუფლებების გამოხატვაში, რეალიზებაში და ამ უფლებების სარგებლობაში, რა თქმა უნდა შემზღუდოს. ვინ უნდა შემზღუდოს? უნდა შემზღუდოს სახელმწიფომ, იმიტომ რომ ეს აღიარებულია საერთაშორისო კანონმდებლობით და ასევე საერთაშორისო, ასე ვთქვათ, კანონმდებლობით, იგივე კონვენციით, რომელიც პირდაპირ დევნება მეათე მუხლი, რომ როდესაც მე ჩემ თავისუფლებაში და თავისუფლებით სარგებლობაში გარკვეულ ზღვარს გადავალ, სახელმწიფო ვალდებულია შემზღუდოს. მაშინ როცა შეზღუდვა გათვალისწინებულია კანონით, შეზღუდვა მიზნად ისახავს სახელმწიფოს უშიშროების, საზოგადოების უშიშროების დაცვას, ზნეობის დაცვას, ხაზგასმით ვამბობ, და იმ პრინციპების და ღირებულებების დაცვას, რომელიც ვთქვათ ამ კონკრეტული არეალში მცხოვრები ადამიანთა უმრავლესობისთვის არის მნიშვნელოვანი და ფასეული. აი ამ 5 ივლისის განმეორებული მოვლენების კონტექსტში მინდა ეს განვიხილოთ. ამ შემთხვევაში თქვენი შეფასება როგორია? იმიტომ რომ პრემიერმა გააკეთა ყველას განცხადება აქვე საინტერესო, აი საპატრიარქოსთან მიმართებაში, მე ამას თავი გეკითხავთ, თქვენ რას ფიქრობთ? ამ შემთხვევაში სახელმწიფო პრემიერის სახით დაარღვია კანონი, ვინმე უფლება შეზღუდა, თუ ეს იყო მისი მოწოდება? ძალიან კარგი კითხვა, ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. აბსოლუტურად მაინტერესებს იურისტისგან სამართლებრივად რა მოხდა. კი ბატონო, გამოვდივართ სამართლებრივი ნორმიდან. მოდი ავიღოთ კონვენციის მეათე მუხლი, რომელიც გეუბნება, რომ კი ბატონო, სარგებლობ თავისუფლების გამოხატვის უფლებით, მაგრამ შენ გაქვს ზღვარი ამ თავისუფლების სარგებლობაში და ეს შეიძლება შეიზღუდოს სამ ძირითად შემთხვევაში. როდესაც შეზღუდვა დაშვებულია კანონით, ანუ ითვალისწინებს კანონი, პირველი. მეორე, როდესაც აუცილებელია დემოკრატიული საზოგადოებისთვის, და მესამე, როდესაც საფრთხე ექმნება საზოგადოების უშიშროებას, ზნეობის დაცვას და სხვა ძირითად უფლებებს. ანუ ეს სამი მოცემულობა სამართლებრივად იყო სახეზე. შესაბამისად, პრემიერ-მინისტრმა ისარგებლა ლეგიტიმური უფლებით და მართლზომიერი ჩარევით შეზღუდა აღნიშნული გამოხატვის თავისუფლება. შეზღუდვაში რას გულისხმობდა? რატომ მართლზომიერი? იმიტომ რომ მოხდა ამ ადამიანებისათვის შეთავაზების გაკეთება, მათ შეეცვალათ პრაიდისთვის განკუთვნილი ადგილმდებარეობა. ეხლა რაც შეეხება საპატრიარქოს პოზიციას, აი ეს მინდა რომ აუცილებლად ხაზგასმით. ბატონო, აქ ბარემ კითხვას დავსვამ კონკრეტულად რომ ვისაუბროთ. თითქოს ახლა გარკვეული ნაწილი საზოგადოების ამბობს, რომ საპატრიარქომ წაახალისა ძალადობა, საპატრიარქომ მოუწოდა ძალადობისკენ. ჩვენ მოვისმინეთ განცხადება პირველი. ჯერ დავიწყოთ ცოტა ადრე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. საპატრიარქომ 5 ივლისიდან რამდენიმე დღით ადრე რამდენიმე წერილი გავრცელა მიმართა პრაიდის ორგანიზატორებს, მიმართა დიპლომატიურ კორპუსს, რომ ეს რო შეიძლება მოყვეს და ამავდროულად, როცა არ იყო პასუხი, მან თქვა, რომ ეს არის მიუღებელი და
მეოთე საუკუნე იქნება 72 82 2011 ეკლესიისთვის ცოდვა იქნება ყოველთვის ცოდვა საპატრიარქოს და ეკლესიის ვალდებულება თუ საჯარო ხდება ცოდვის პროპაგანდა ეს არ დაუშვას ეკლესია მოუწოდა საზოგადოებას რომ შევიკრიბოთ ლოცვისთვის ქაშვეთის ტერიტორიას 5 ივლისს როცა დაიწყო ძალიან ძიმე დღე რამდენიმე განცხადება გააკეთა საპატრიარქომ ეს დევს რო დაგმოდა მოუწოდა ყოველს არაფერი ძალადობა мама ანდრია ჯახმაძე რომელიც ოფიციალური პირია საპატრიარქოსი რუსთაველზე აკეთებს განცხადებას ამის წინააღმდეგ мама შალვა კეკელია დილას პარლამენტთან პირდაპირ მოწოდეს ხოლს დაფიქრდა ძალადობა ჟურნალისტებზე არ დაუშვათ ასე შემდეგ მიუხედავად ამისა მაინც უნდა წარმოაჩინონ საპატრიარქო მოძალადე და წამხალისებლად ისევ სამართლებრივი კუთხე თქვენი შეფასება როგორია სამართლებრივად რომ მეუგეთ ანუ საპატრიარქო ოფიციალური განცხადება გააცხადა როგორც თქვენ ბრძანეთ არაერთხელ და მოუწოდა კონკრეტულ ძალებს შეამჩნიეს რა რომ თქვათ გარკვეულ დაპირისპირებას შეიძლება და ჰქონოდა ადგილი რომ ყოველგვარი ძალადობა ყოფილიყო აღკვეთილი ყველას მიმართ განურჩევლად ანუ ყოველგვარი ძალადობა ლოგიკურია საპატრიარქო და ზოგადად ჩვენი რელიგია არის სიყვარულის რელიგია და როგორ შეიძლება საპატრიარქო დაუშვას რომ რაღაცა ვიღაც მოწოდება ჰქონდეს ან თქვა თავშეყრის მიზანი მის მიერ დაინიცირებული თავშეყრის მიზანი იყოს ვინმეზე ძალადობა რა თქმა უნდა აქედან გამომდინარე ახლა საპატრიარქომ ოფიციალურად რა თქვა თქვა რომ მას სურდა ქაშვეთის ეკლესიაში კონკრეტულ დროს შეკრებილიყვნენ ადამიანები და გამხდარიყვნენ იმ პარაკლისის უბრალოდ იმ ლოცვის თანაზიარნი, რომელიც ვთქვათ აღევლინებოდა იქ, ხო? აი ეს არის საპატრიარქოს და ეს იყო საპატრიარქოს პოზიცია. რა თქმა უნდა, არანაირი ძალადობა და мама შალვამაც მოუწოდა მათ რომ სიყვარულის мамаოს უწოდებ მე мама შალვას, იმდენად რა ვიცი, საოცარი სითბოთი და სიყვარულით გამოირჩეოდა, იქ მოუწოდა იქ შეკრებილ საზოგადოების წევრებს რომ არავითარ ძალადობას ადგილი არ ქონოდა და მართლაც ყველანი თანაზიარნი ყოფილიყვნენ იქ აღვლენილი პარაკლისის. მაგრამ რა ხდება ახლა? იცით რა, ასეთ სიტუაციებში ყოველთვის სახელმწიფოს პასუხისგებლობა არის ხოლმე და რატო? იმიტომ რომ სახელმწიფომ უნდა დაიცვას და გაანეიტრალოს, თქვათ, დაპირისპირებული მხარეები. ან უზრუნველყოს ის, რომ დაპირისპირება არ მოხდეს. მაგრამ ნახეთ, სახელმწიფო საქმეს და თქვათ პოლიციას აქვს თავისი რესურსი. პირველი ვერც წარმოვიდგენდით ხო რეალურად იმას არაერთი თავშეყრა მომხდარა იგივე ვთქვათ ოჯახის სიწმინდის დღესთან დაკავშირებით ხო აურაცხელი რაოდენობის ხალხი გამოდის არასოდეს არ ყოფილა თავდასხმა და ძალადობრივი ქმედებები ჟურნალისტებზე რომლებიც საკუთარ პროფესიულ საქმიანობას ახორციელებენ მაგრამ მე ვფიქრობ ეხა სამართლებრივად და ჩემი მოსაზრება ამოდი ესე დავარქოთ ამას რომ ეს იყო გამიზნულად დაგეგმილი პროვოკაცია იმიტომ რომ მოხდა გარკვეული ჯგუფების შეგზავნა ამ ხალხის ასე ვთქვათ ნაკადში იმისთვის რომ სწორედ ჟურნალისტები გამხდარიყვნენ თავდასხმის ობიექტები. რატომ? იმიტომ რომ ამას მოყვებოდა, რა თქმა უნდა, საერთაშორისო დონეზე და შიდა დონეზე საპატრიარქოსთვის იმიჯისა და რეპუტაციის შელახვა და რა თქმა უნდა, ამას მოყვებოდა სახელმწიფოს უსუსურად წარმოჩენის, ასე ვთქვათ, შედეგი იქნებოდა სახელმწიფოს უსუსურად წარმოჩენა. და ზუსტად ასეა. ანუ საპატრიარქო დღეს გამოყავთ როგორც მოძალადე და კიდევ ერთხელ ვამბობ, საპატრიარქო ვერასოდეს ვერ იქნება მოძალადე, მას უყვარს ყველა, როგორც უფალს უყვარს ყველა. აქედან გამომდინარე, როდესაც თან ფაქტები გაქვს, არაერთი მოწოდება, იგივე ვთქვათ, სასულიერო პირების მიერ, რომ ძალადობის ადგილი ეს არ არის. ეს არის ლოცვის და პარაკლისის ადგილი და შემოგვიერთდით. თან დავაკვირდეთ რას, რომ ქაშვეთთან არანაირი ძალადობის ადგილი არ ქონია. ეს მოძალადე ჯგუფები არ გამოჩენილა ქაშვეთა ის უნ ძალადობდა და შეკრებილი იყო სხვა სხვა ადგილას მათ აბსოლუტურად სხვა ლოკაციებზე მოხდა ძალადობა საერთოდ ამიტომ ნუ გააიგივებთ მე მინდა ვთქვა საზოგადოებას მათინება მე როგორი ფიქრებს და მათინება მოწონდეს საპატრიარქონ არ მოწონდეს და წამდეს არ წამდეს მაგრამ პირდაპირ მინდა ვთქვა და პასუხისგებელი ვარ ჩემ შემთხვევაში იმიტომ რომ მე ვიყავი ქაშვეთთან ის ხალხი ვინ ძალადობდა ხედავთ კადრებში და ის ჯგუფები და მათი ლიდერები ისინი საერთოდ არ მოსულან ქაშვეთთან არანაირ პარაკლის არ დასწრებენ და ნუ გაიგივებთ მათ საპატრიარქოსთან ან თუნდაც ერთი ან ორი სასულიერო პირის განცხადება არ ნიშნავს საპატრიარქოს კონკრეტული პოზიცია იყო მისი წერილი мама ანდრიას განცხადება და ასე შემდეგ ამიტომ ეს არის რაღაცა თითქოს მიზანმიმართული ვესჩირკი მოეცხო საპატრიარქოს წარმოუდგენელია ჩვენ
მე როგორც ამ შემთხვევაში საპატრიკოს ტელევიზიის წარმომადგენელი კატეგორიულად ვემიჯნებით ძალადობას მით უმეტე ჟურნალისტების მიმართ და ეს არის დაუშვებელი და ამის გამართლება წარმოუდგენელია მაგრამ ეს ვინც გააკეთა რა თქმა უნდა მიზანი მიმართულად ჩირკი მოსთხო საპატრიარქოს და აქ იცით რა არის კიდე მთავარი რომ ორი თქვათ ან სამი სასულიერო პირი რომელმაც თქვათ არასწორი მოწოდება გაავრცელა არ არის საპატრიარქო და არ შეიძლება იყოს ამაზე რეაგირება მოახდინა საპატრიარქო დიახ მოახდინა ვიცი რომ დაიბარეს ეს სასულიერო პირები და შესაძლებელი სამ კაცრი გაფრთხილება და ეხლა გუშინ მოვისმინე თითქოს ამაზე საუბარი ფოთ შეგაჭყვეთ ამიტომ ოხ კაცრი გაფრთხილება საპატრიარქო არ არის სახელმწიფო და ის ვერ განახორციელებს არსებობს რაღაც კანონების მიხედვით დაჯის ფორმები ხო ის შესაბამისი თავისი პროგრესის ფარგლებში და კომპეტენციის ფარგლებში საპატრიარქო მოქმედებს და იმოქმედებს. მაგრამ აქ მეორე მომენტიც არის, ანუ ნახეთ, მეორე მიზანი რაც იყო, რომ სახელმწიფო წარმოეჩინათ უსუსურად გარდა იმისა, რომ საპატრიარქოს აშავებენ. საპატრიარქო მოდი კიდე ერთხელ მყარად დავაფიქსიროთ, ხო? ანუ საპატრიარქო ვერ იქნება მოძალადე და არ შეიძლება ამ პროცესებში აღქმული იქნეს მოძალადე ძალად, იმიტომ რომ ძალადობის ეპიცენტრი სადაც იყო, ეს სცილდება საპატრიარქოს, ვთქვათ ასე თქვათ საპატრიარქოს როგორ გითხრათ საპატრიარქომ შეკრებისკენ მოუწოდა ქაშვეთის ეკლესიასთან ხო ლოცვისთვის ეს არის მნიშვნელოვანი და არა დიახ აი სწორედ და არა თქვათ გარკვეული თქვათ ხედვების დასაფიქსირებლად დასაპირისპირებლად თუმცა უნდა თქვა ისიც რომ უფლებები თავისუფლებებით სარგებლობისას თავისუფლება და ამ უფლებების სარგებლობა იგივე გამოხატვის თავისუფლება სამართლებრივად ნიშნავს იმას რომ მე შემიძლია გამოვხატო ჩემი დამოკიდებულება თუნდაც იმასთან დაკავშირებით რაც არ მომწონს მაგრამ ეს არ უნდა იყოს ძალადობრივი საპატრიარქომ მოუწოდა რომ კონკრეტულ ლოკაციაზე ქაშვეთის ტაძარში აღვლენილი ლოცვის თანაზიარი ყოფილიყო თქვათ იქ შეკრებილი საზოგადოება ეხლა დავაკვირდეთ სად მოხდა ძალადობრივი ინციდენტები ანუ ქაშვეთის ეკლესიის არ არის ის ადგილი სადაც მოხდა ძალადობრივი დაპირისპირებები ხო ანუ გაბნეული იყო ლოკაციები ანუ და ეს ძალადობრივი თქვათ ჯგუფები მე პირდაპირ ვამბობ რომ მე ძალიან გონი რული ეჭვმაქ, იმიტომ რომ ჩემმა ძალიან ახლობელმა ადამიანმა, რომელიც სამსახურეობრივი უფლება მოსილების მოსილებიდან გამომდინარე, რომელსაც შემხებლობა ჰქონდა იმ ადამიანებთან, ამოიცნო ერთი ადამიანი, რომელიც ანაფორით გადაადგილდებოდა, რომელსაც არაფერი კავშირი არანაირი არ აქვს სასულიერო. დიახ, არ აქვს არანაირი კავშირი და მოითხოვა, რომ ეს რა დაინტერესდი. კონკრეტულად გეუბნებ, მამაოთი მიმართა. კი ბატონო, დაინტერესდი. მოხდეს შესწავლა იმისთვის, რომ ისიც რა ეს ადამიანები და გვარი ადამიანები ზუსტადაც მუშაობენ იმაზე რომ საპატრიარქოს რეპუტაცია შეილახოს. ეხლა რაც მინდა ვთქვა სახელმწიფოსთან მიმართებაში, კი ბატონო, სახელმწიფო, მოდი ვთქვათ რომ პირველი საპატრიარქო მოქმედებდა სიყვარულით და არავითარ შემთხვევაში ძალადობით და მეორე სახელმწიფომ ამ დაპირისპირების პროცესშიც მოახერხა რომ გაენეიტრალებინა, ასე ვთქვათ, არსებული დაპირისპირება საზოგადოების წევრებსა და ვთქვათ ძალადობრივ ჯგუფებს შორის და ჟურნალისტებს შორის. ეხლა რა, რა თქმა უნდა ვგმობ მე პირადად ყველანაირ ძალადობას, მაგრამ როდესაც ჩვენ სარგებლობთ უფლებებით, თითოეულ ჩვენგანის პასუხისმგებლობაა. სწორად გვესმოდეს ამ უფლებებით სარგებლობაში ჩვენი პასუხისმგებლობები და აუცილებლად ხედავდეთ ზღვარს, სად გადის ზღვარი ამ უფლებებით სარგებლობასა და ამორალურობას შორის. ერთი რამ მინდა ვთქვა, რომ უფლებებით სარგებლობა და თავისუფლება ამ უფლებებში ყველა ჩვენგანის უფლება, მაგრამ ამორალურობა, აღვირახსნილობა არანაირად არ ჯდება უფლებების კონტექსტში და არანაირი, ასე ვთქვათ, დატვირთვა, არანაირი თავისუფლება არ შეიძლება მიეცეს ამორალურობას. დიდი მადლობა, უმასპინძლობა, კიდევ ერთხელ მინდა დავაფიქსირო, რომ ყოველგვარი ძალადობა არის მიუღებელი, დასაგმები, აბსოლუტურად ვემიჩნევი, მე როგორც მოქალაქე, მე როგორც ამ ტელევიზიის წარმომადგენელი, საპატრიარქომ გააკეთა განწყობა. თუნდაც ეს იყოს სასულიერო პირისგან, ამაზეც თქვა ძალიან კარგი პოზიცია საპატრიარქომ, რომ თუ ფიქსირდება სადმე სასულიერო პირის ძალადობა გადაცდომა, მიმართეს საგამოძიებო სტრუქტურებს და მოხდება რეაგირება. აქ არც ერთი არ არის რაღაცა იმუნიტეტი იმისა, რომ მე ეს ვარ და შემიძლია. ძალადობა ყველასგან მიუღებელია, ვემიჯნებით და მით უმეტეს ჩვენი კოლეგების მიმართ, რამდენადაც ჩვენ მათი აზრი მოგწონდეს თუ არ მოგწონდეს, ეს არის ყოველად მიუღებელი. უღრმესი მადლობა შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, ჩვენი სტუმარს გახლავთ, საჯარო მართულობის დოქტორი იურიშთი თამთამი გრიგიშვილი, მცირე ვიდეო რგოლის შემდეგ გიგონდები დაგულოთ.
გრძელდება ჩვენი გადაცემა სიამოვნებითა შემდგომი სტუმარი წარმოგვიდგინოთ ესპანეთში მცხოვრები ქართველი სპორტსმენი ახალგაზრდა მოკრივე დავით ჩუბეთიძე და თოდილო მშვიდობისა გამარჯობა მამები მიხარია ძალიან როგორ სტუმრე ჩვენთან ხარ ესპანეთში ცხოვრობ ფაქტობრივად ბავშვობიდან და იქ ძალიან წარმატებული სპორტსმენი ხარ უკვე იქ დაიწყო შენი სპორტული კარიერა და ახლა დროებით ხარ ჩამოსული და ვისაგებლი და მოგიწვიეთ ასე რომ ორმაგი მადლობა აქვე მინდა მაყურებელს შევახსენო დათო ფაქტობრივად ბავშვობიდან გაზრდილია ესპანეთში სწავლობს ესპანურ სკოლაში და ქართული ისი მშობლების და ოჯახის წევრების დამსახურებით და მაინც როიცოდეთ ესე იგი ესპანეთში ცხოვრები ქართველია მაგრამ გამართლად ლაპარაკობს ქართულად და ეს მიხარია დავიწყოთ უკანასკნელი ბოლო გამარჯვებით შენვე მოუყევი მაყურებელს რა გამარჯვება იყო რა შეჯიბრი იყო სადაც შენ გახდი ესე იგი ჩემპიონი და ძალიან გვიხარია ეგ იყო საერთაშორისო ქვეყნების ჩემპიონატი და გავედი პირველ ადგილას. რამდენად რთული იყო, აი როგორი იყო კონკურენცია, ვისაც ეპა ეკრე, ვისაც მოუგე, რამდენად ძლიერი მეტოქეები ყავდა და აი ოდი თუ არა გამარჯვება როცა დაიწყო ეს ჩემპიონატი. მე ისეთი მოგრიო შეხვდა მეც, რომ გამოცდილება ქონდა და ძალიან არ გამიჯერდა, მაგრამ ადვილიც არ იყო. ადვილიც არ იყო. ეს იყო ახლა ბოლონდელი. როგორც 20-ში შენ მოიგე ერთ-ერთ ჩემპიონატზე შეჯიბრებაზე, იმას გითხარი ის რა ტურნირი იყო. ის იყო ესპანეთის ჩემპიონატი. და შეხვდა იქაც კაი გამოცდილებული. ანუ შენ შეიძლება ითქვას, რომ ესპანეთში შენ წონით კარიერაში შენ ასაკში ხარ ერთ-ერთი გამორჩეული მოკრივე. კი. ესპანეთის ჩემპიონატი მე მოვიგე 63 კილოში და ახლა ბოლო ჩემპიონატი მოვიგე 75 კილო. ახლა მე რო გიყურებ შეიძლება არ ვიცი მე რო რკავი მაგრამ ახლა ვეთქვავი რომ ეს უფრო ფეხბურთელიან კალათბურთელი მეგონებოდა ვიზუალურად მაღალი რაღაც სიმპათიური კონტები ცხვირი კარგი გაქვს ჯერჯერობით მოკრივე თუ სხვანაირი აქვს. რატომ მინდა კითხო მე ვიცი რომ შენ ბადრიასაკში დაინტერესდი სპორტით და რაღაც სხვა სპორტის სახეობებიც ადე მერე დაინტერესდი კრივით და გინდა რომ კრივში განავითარო კარიერა. რამ დაგაინტერესა? რატო დაინტერესდი კრივით მაგალითად? არა იყო ეს შეიძლება ვინმე მოგეწონა მოკრივე და იმედო შეიძლება ნაცნობი ყავს ან რატო კრივი მაინდა მაინც? პატარაობიდან მაინც თავიდან მოიტაიზეც ვიყავი ჩაწერილი და სულ სპორტის დასახულება მინდოდა. ხო. და მაგრამ კრივი რატო? მანამდე წადე რაღაც სხვა სპორტი ხო რაგბი იყო ვიცი კიდე. კი, რაგბი, მოიტაი ფეხბურთი. ხო, თან ესპანეთში ხა ფეხბურთი რა დონეზეა, ხო? ო, თითქმის ყველა ვარჯიშობს ფეხბურთს. კიდე. შენ მაინც წახვედი კრივში. რა მონაცემები ჭირდება კრივს? აი დაუშვათ, მაგალითად ჭირდება კალათბურთ სიმაღლე, რაღაცა კლავჭიც დიდი კუნთები. აი კრივში არის რაღაცა ფიზიკური მონაცემები რაც უნდა თუ განსაკუთრებული არაფერი. დიდი ვარი, ბევრი ვარჯიში. ხო და რა დიდროსოთ მოპარდის, იმიტომ რომ თან სწავლობ, იმიტომ რომ სკოლაში ხარ. დილაობის სწავლობ. საღამოსაც ცოტა დროს უთმობ? უთმობ და თელი საღამო ფაქტიურად ვარჯიშო. მე ერთ-ერთ ჩენს ინტერვიუში წავიკითხე რომ მე ყოველას ვეუბნები რომ მე ქართველი ვარო და რაღაც თითქოს გიგულის ტკივილის თქვი რომ ხარ ქართველი მაგრამ ესპანეთის სახელით გიწევს გამარჯობა და სულ ახსენებ ხოლმე საქართველოს და ქართველებს. ხო და ალბათ სადღაც გულის იყო შეიძლება უცნობაც იყოს რომ ერთ-ერთ ჩემპიონატზე ქართული დროშა და ჰიმნი აღიერდეს და აი გეგმებში რაღა კარიერულ გეგმებში საერთოდ აპირებ თუ არა რომ გაყვე კრივს თუ შეიძლება რაღაც ამ პერიოდში გართობა და შეიძლება მე რეაქტები. გინდა რომ პროფესიონალ დავუკავშირო? ბრავო პროფესიონალ თუ. ხო, იმიტომ რომ სტარტი კარგი გაქვს. ხო. ეხლა ვაპირებ რომ გამოცდილება მივიღო 18 წლამდე. და 18 წლის როგორ ხდები მე პროფესიონალი. პროფესიონალში გადახვედა. შორეულ გეგმებში მე ჯერ ვიცი რომ ვერ. შორეულ გეგმებში 18 წლის როგორ ხდები ესპანეთში მინდა 1-10 ჩხუბის გამოცდილება ავიღო და მე ამერიკაში მინდა წასულიყო ამერიკაში და საქართველოს სახელით გამოსვლას არ ფიქრობ როდეს მე იმიტომ რომ ვიცი რომ ძალიან გიყვარს საქართველო მინდა ძალიან მინდა მაგრამ ჯერესია ო ცოტა ხო მაგრამ ძნელიცა ნებისმიერ შემთხვევაში რომელი ქვეყნის ჩემპიონიც არ უნდა გახდე ჩვენ გვიხარია რომ ქართველი ხარ და შენ ძალიან ქართველობ და ყველგან ახსენე ხო მე ყოველთვის კაი, მინდა კითხო ასევე იმაზე, რომ თავში თქვი რა ქართულო ჩვენი რაც ავროპა რა ფაქტობრივად ესპანეთში გაიზარდე, შენ სწავლობ ესპანურ სკოლაში, ესპანური გარემოა და ძალიან საინტერესო რომ გავიგე, ერთხელ ცოტათ რო სწავლობდი, დამსაჯეს იმით რომ იმწელ საქართველოსი არ წამომიყვანებს და ეს იყო ჩემთვის ყველაზე დიდი დაშძაო. რა არის შენთვის საქართველო და რას გვეტყვი იმაზე, რომ მიუხედავად ამ ესპანური გარემოსი, ჩვენ რაც ავროპ ქართულად და როგორ ხდება ეს ყველაფერი? აი მე ჩემთვის საქართველოსი არა წამოსვლა საშელია ხო? ძალიან დიდი, ყველაზე დიდი რაც შეიძლება იყოს და სახში ქართულად წავურობ თუ? კი, ყოველთვის.
აი მეგობრები და როცა ალბათ იყვები რომ ქართველი ხარ, გეკითხებიან როგორია საქართველო, რა არის, რითი გრამიტი გვანან ესპანელები, რამდენად მეგობრული ხალხია, გიწევს გირთულდება თუ არა, რომ სახში უნდა ილაპარაკოს საქართველოს და დაგჯიან თუ რაღაცა საქართველოს არ წამოსვლით და უცებ წახვალ და იქ ესპანური გარემო. ეს გიჭირს თუ დააბალანსე? არა, უკვე დაბალანსებული მაქ. კაი ხანი. კიდე ისევ კრივზე მინდა კითხო, შენს აი სპორტი ბუნებრივი ეტყობა უფრო მეტი აქცენტია ესპანეთში სპორტზე, იმიტომ რომ ბავშვობიდან თქვი დაიწყეო და უკვე 16 წლის ხარ და უკვე ჩემპიონი ხარ. რამდენად პოპულარული ახალგაზრდებში სპორტი, რამდენად ხარ დაინტერესებულები სპორტით? აი შეიძლება სხვა არ იყოს მოკლეო, მაგრამ აი შენს გარემოში, შენს სკოლაში, მეგობრებში სპორტი თუ არის ინტერესი თუ რაღაც გამორჩეული ხარ მარტო სპორტით ხარ დაკავებული და სხვები ისე ერთობიან? არა, ისე ერთობიან, მაგრამ არ უნდათ სპორტი სპორტს რო გაყვენ. გაყვენ. უფრო სწავლის მისახულებად. არიან ისე საინტერესოა სწავლა რო ახსენე, მალე დაამთავრებ შენ ალბათ სკოლას, თვითონ პროფესია რა გინდა, ეს ადაპირებ ჩაბარებას. მიმისმის რო გინდა რომ შენი თავი კარიერა სპორტს დაუსვა და კავშირო, მაგრამ ეს პროფესია რა გინდა? სპორტული მასაჟისტი მინდა მე. ანუ მაინ სპორტი. ხო. რო ესე იგი მასაჟის გაუკეთო შენსაც და ჩემპიონიც გახდე, ხო? რთულია კარიერის აწყობა ამ კრივში? რთული არის, მაგრამ შეუძლებელი არ არის. აი ახალგაზრდები, რომლებიც ახლა შეიძლება ჩვენ გვისმენთ, რა არის საჭირო იმისთვის გარკვეულ წელს ეს თქვი შენ? იმიტომ რომ იცი როგორი ასაკი გაქვს ახლა შენ, ყველას გამოგვივლი ასაკი, რომ მაგ დროს რაღაც გართობაც გინდა, მეგობრებთან ყოფნაც გინდა, რაღაც დრო გჭირდება, ხო? თან სწავლა, თან სპორტი, თან კარიერა არ არის ადვილი. რა არის საჭირო იმისთვის, რომ აი ეს წარმატებას მიაღწიო? რას ფიქრობს შე რა გონია? ჩემი აზრით დრო უფრო უნდა დაუთმო ვარჯის და ნაკლებად ქუჩას გასვლა გამოსვლას და პრეტი უნდა ვარჯიში. აჰა, ძალიან. იქ გაუხარდებოდა ჩემ მეგობრებს შენი წარმატება ალბათ. ვინმე ისეთი აი რა ამაზე გიფიქრია, ვინმე ისეთი შეიძლება იყოს რა შენი გამარჯობა ნახა და მასაც მომუნდა რომ მოდი მე დავკავდები სპორტით. ბევრს, მაგრამ მე რო ნახულობენ როგორი ვარჯიშები და როგორი რა დრო გჭირდება, შრომა გჭირდება. რა დრო გჭირდება და შრომა რო გჭირდება, მე აღარ უნდა თხოვნ. საქართველოში ახერხებთ ხშირად ჩამოსვლას თუ ვერა, მიუხედავად იმისა, რომ ვიცი რომ შენ და შენ ოჯახს ძალიან უყვარს საქართველოს, ძალიან ატრებო თაკავრობა. ყოველთვის გვინდა ხოლმე რომ ჩამოვიდეთ უფრო ხშირად, მაგრამ შეუძლებელია. ახერხებს უბრალოდ, ხო? გააჩნია როგორი. მაგრამ თუ გაქვს საშუალება ჩამოდიხ. დიდი ხნით ჩამოხედით ახლა. თქვენ ახერხა ნახევარი ჩამოვედით. თქვენ ხარ სევილიაში? სევილია. როგორია სევილია? ლამაზია, კარგია რამით გვანან? კი, ლამაზია. მაგრამ იყო სიკაურობა? კი. საქართველოს ჯობია? კი, მაგრამ საქართველოს ჯობია. ბოლოს მინდა კითხვა აუცილებლად, რჩევა ერთგვარი რას ეტყვი ახალგაზრდებს? შენ ხელებს, შენ თანატოლებს, ვინც ახლა გიყურებს, ახლა არ მგონი ესპანეთში გიყურებდნენ, მაგრამ საქართველოსში გიყურებენ. რას ეტყვი ახალგაზრდებს? აი ახალგაზრდა, მაგ სამგარეთ ხარ ჩემთვის, იმიტომ რომ სკოლის ასაკში 16 წლის ახალგაზრდა ხარ და ამდენ დროს ვთქვი სპორტს და განვითარებას და ნაკლებად ქართობას და ქუჩას. რას ეტყვი მათ? აი რა იქნება შენ რჩევა? რა გაუზიარო უბრალოდ? რო გაერთონ, მაგრამ ერთ ლიმიტი რო ქონდეთ რა. ხო, სულ არა. და ალბათ დამნიშნულოვანია შენივე თავს მოუარონ და ჯანსაღი ცხოვრების წესი, სპორტი. სპორტი, სპორტი და სპორტი. წარმატებს გესურებ, უახლოეს მომავალში ხوار არის რამე ჩემპიონატი, სადაც შეიძლება მიიღო მონაწილეობა. სექტემბერში ანდალუსიის ჩემპიონატზე გვინდა. ეგ მინდა მოვიგო და მე ესპანეთის ჩემპიონატზე გავიდე დეკემბერში. არის შესაძლებელი მოიგო? გააქვს ძალიან ფორმაში ხარ? ძალიან კარგი, წარმატებებს გესურებ, ძალიან გამიხარდება, აქ მაგროს არ იქნება, მაგრამ თუ გავიგე მოგილოცავ ეთერი. წარმატებებს გესურებ და ძალიან მიხარია შენი წარმატებები და გაგუხარდება ყოველთვის, შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, ესპანეთში მცხოვრები ახალგაზრდა ქართველი მოკრივი ჩემპიონი დავით ჩუბიშვილი იყო ჩვენი სტუმარი, დღევანდელი გადაცემა დასრულებულია. მშვიდობიან დღეს გესურებ და ყველამდე გემშვიდობებათ ჩვენი გადაცემის დროებით.